და არის მაგის ბაზარი უალკოჰოლო ღვინის როგორ €10 მაინც არ გაიყიდება? არ ვიცი არა. სიამოვნებდა რა, კაიფობდი ამით, რომ რენესანსი საქართველოსთვის. საქართველოსთვის კი. ძალიან მივიწყებული პროფესია იყო. ბევრი შატო და ჩაიაროს უიყიდება. უამრავი ბაქტერია იღებს მონაწილეობას ღვინის კეთებაში. ამბობენ რომ შარდონე ძალიან კარგი მოდის საქართველოში. არ მოდის ძალიან კარგი. ინტერნაციონალურ ჯიშებს საქართველოში არ მოდის კარგი კლიმატის გამო. ჩვენთან არის ძალიან ცხელი კლიმატი. მოგესალმებით, დღეს მყავს მორიგი ფანატიკოსი თავის საქმის და რატომ მიჭირავს ეს ხელებში ალბათ მიხვდებოდით, ეს არის დაკავშირებული მეღვინეობასთან, ღვინის ბიზნესთან საქართველოში, რომელიც არის ალბათ ყველაზე ძველი ქართული მეწარმეობა საერთოდ და ჩემი აზრით ძალიან აქტუალური თემა არის. ამ საკითხთან დაკავშირებით მოიწვიე ამ სფეროს პროფესიონალი, რომელსაც აქვს ამ სფეროში განათლება მიღებული და გამოცდილება უშუალოდ, ეს არის ბერა კობაიძე. რატომ მიჭირავს ეს ყველაფერი ასე ცოტა მოგვიანებით მოგახსენებთ. გამარჯობა ბერა. გამარჯობა. ბერა კობაიძე. ხო, ეხლა ერთი სიტყვით ვიტყვი რომ მოკლედ ბერა მე მაჩუქა ეს თავისი კომპანიის ღვინო და არ ქონდა გასახსნელი მოკლედ რა ეხლა და მე უთხარი ხა შენ გეცოდინება როგორ შეიძლება ამის გახსნა გასახსნელის გარეშე და ესე მოძებნეთ რაღაც ესეთი ატვირთკასავით არის რაღაცა და თურმე არა მარტო ზემოთ შეიძლება არამედ შიგნითაც მოსულა რომ ჩავაგდოთ ეს საცობი და ესე ჩავაჭირეთ ესე კარგად და არც ისე რთულად მოკლედ ბერამ ჩააგდო შიგნით და შეიძლება ხო ასე რომ დავლიოთ კი ესეთ პირობებში ველურ პირობებში ცოტა ესეთ პირობებში შენ წარადგინე შენი თავი და მანამდე მე ჩამოვასხამ ღვინოს და გავსინჯოთ აბა მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა გიორგი რომ მომეცა შანსი რომ მესაუბრა შენთან და მაყურებელთან ღვინოზე ღვინის შესახებ ცოტა რამ ჩემ შესახებ ალბათ თავდაპირველად დიდი მადლობა მოკლედ მოწვევისთვის. ნუ გიორგიმ როგორც ახსენა, დღევანდელი პოდკასტი ღვინის შესახებ იქნება და მე ვარ ღვინის ტექნოლოგი. რატო ხარ შენ აქ? საქართველოს ზოგადად არის ძალიან ბევრი მეღვინე, რა თქმა უნდა, ბევრი ადამიანი აწარმოებს ღვინოს, მაგრამ მე ისეთ პირველ რიგში იმიტომ ხარ აქ ჩემი მეგობარი ხარ და მეორე რიგში იმიტომ რომ მე ესე მეჩვენება რომ შენ ხარ ამით შეპყრობილი ადამიანი, რომელსაც არა მარტო პრაქტიკული გამოცდილება აქვს, არამედ თეორიაც იცის, როგორ უნდა იწარმოებოდეს ღვინო იცის და უშუალოდ გაქვს ამ ყველაფერში იხარშები ასე ვთქვათ რა. როგორც ღვინო რო იხარშება ხოლმე რაღაც ეტაპში თუ რა ქვია მაგ პროცესს დუხს ხო ფერმენტაცია. აი ასე დუხარ შენ ახლა ამ სფეროთი და ძალიან მაინტერესებდა შენი აზრი, იმიტომ რომ მართლა ბევრი კითხვა მაქვს. მე თვითონ მაინტერესებს ეს სფერო. ხო, ანუ საინტერესო თემები ახლავს საერთოდ მეღვინეობის სფეროს, შეიძლება ძალიან ფართოდ გაშლა ამის და ნუ პირველ რიგში ჩემს შესახებ რო ვთქვა ორიოდე სიტყვით ალბათ, ეს არის რომ სკოლის ასაკიდან, ასე მე-10 კლასიდან გადავწყვიტე უკვე რომ მესწავლა მეღვინეობა მევენახეობაზე, რატო გადავწყვიტე, ანუ ეს ასე რა თქმა უნდა არ დამსიზმრებია და რაღაცა არ მივყოლილ ვარ რაღაცა ტრენდს, ესე ვთქვათ, იმით უმეტეს იმ პერიოდში, ანუ 2010-იანი წლები არის, 10-12 წლები არის, გადაწყვეტილება ჩამოყალიბდი და მაგ მიმართულებით დავიწყე მომზადება, ანუ საგნობრივად მათ შორის. ყოველთვის რაღაცა ფაქტორები არის, კოფაქტორები არის რაღაც პატარა, რომელიც ესე ვთქვათ, ადამიანის გადაწყვეტილებაზე ახდენს ზეგავლენას. შენ რატო აირჩიე? მე ავირჩიე მეც ესე ოჯახური ტრადიციის გამო, ჩემი პაპა და თელი ეს ოჯახი გვარით, ანუ დაკავშირებული ვართ მეღვინეობასთან. ოღონდ პირდაპირ გაგებით ღვინის წარმოებასთან თან ერთად, ასევე რაღაცა მეცნიერული კუთხითაც, ანუ სამეცნიერო კუთხითაც, ნუ მამა აკადემიკოსია სტატუსით და ღვინის მეღვინეობაში, ხო. მეღვინეობაში ღვინის მწოდნე. ოჯახური საკითხი არის. შთაგაგონეს შენ მოკლედ. შთამაგონეს და აი ის შთაგონება და ის ემოცია, რაც ბავშვობიდან რაც მომდევდა, რომ აი ბავშვობაში ვეხმარებოდი პაპა ჩემს დახმარება ხა თამამინა თქომია, მაგრამ რაღაც კუჩი დავდევდი ესე ვთქვათ, ხო, რაღაცა იქ სიამოვნებდა რა, кайფობდი ამით, რომ როგორ კრეფით მე ამ ყურძენს და აი კევრია ხო? არა, ეს არის ევროპული ღვინო არის. მოგიყვები ღვინოზეც. და აი ეს იყო მთავარი მამოძრავებელი ძალა და ჩემ შემთხვევაში მაშინ არ იყო ესეთი ის რომ აი რაღაცა
რაღაც მაშინ იწყებდა ესე ვთქვათ რენესანსის ხანა მეღვინეობის მაშინ იწყებდა 2010-იან 12-იან წლებში ვლაპარაკობ რომ აი რენესანსი საქართველოსთვის კი საქართველოსთვის და არ იყო ძალიან მივიწყებული პროფესია იყო ადრე ხომ მეღვინეობა იყო მივიწყებული პროფესია 2010 წელს არავინ არ აბარებდა ანუ პოპულარული არ იყო ასე ვთქვათ ხო ეხა როგორი რაღაცა რომ ეს ბავშვური ახალგაზრდული ჟინით და ილუზიით მე უცებ ეჯახები რეალობას ხო რაღაცა მომიწია რაღაცა ქიმიის სწავლა ამისთვის ქიმიის ჩაბარება იმიტომ რომ ქიმია და ფიზიკა და ბიოლოგია ნაკლებად უფრო ალბათ მაგრამ ქიმია და ფიზიკა სკოლაში გაძულებდნენ მოკლედ ისე გასწავლიდნენ და მათემატიკასაც მათ შორის ღვინის წარმოების სასწავლებლად იყო აუცილებელი რომ გესწავლა ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია. არა, ფიზიკა ნაკლებად, მაგრამ აი ამ საგნებიდან ქიმია. აჰა, ქიმია ძირითადად. კი, ამ საგნებიდან ესეთი სტილის საგნებიდან ქიმია. ქიმია, იმიტომ რომ თვითონ არსებობს საგანიც, ქართულად ღვინის ქიმია ქვია. და აუცილებელია რომ ბიოლოგიაც აუცილებელია რომ იცოდე, იმიტომ რომ მიკროსკოპში თუ გინდა რომ ჩაიხედო და დუღილის მომენტში, დუღილის შემდეგ ცოცხალი ორგანიზმებით არის, ხო? ანუ ღვინო და ორგანიზმია ცოცხალი ჩვეულებრივი, იმიტომ რომ უამრავი ბაქტერია იღებს მონაწილეობას ღვინის კეთებაში. ეს ბაქტერიები როგორც მინიმუმ რომ აღიქვა, განასხვაო და რაღაც თქმა უნდა იცოდე მოპყრობა მიკროსკოპთან, უნდა იცოდე რომ შეიხედო მიკროსკოპში მე ფორმით, ზომით, შეფერილობით, რაღაცით განსხვავება ერთმანეთისგან ამ იმეების ბაქტერიების. და დღეს ღვინოს რომ აწარმოებთ, რეალურად აკეთებთ ამას თუ არა? ეს არ არის ისეთი რაღაც, რომ აუცილებლად გჭირდება. ეს კიდე გააჩნია თვითონ ჩემი აზრით პირადად, გააჩნია ქვეყანას. სად მოღვაწეობ? ეხლა აი მაგალითად გერმანიაში როცა ვიყავ, ისეთ ფაქტორებს აქცევდნენ ყურადღებას, რომ ჩემთვის რაღაც ძალიან ზედმეტად ჩანდა, ანუ მაგალითად აი ზედმიწევნითი ყველაფერი ზედმიწევნითი ლაპარაკი აღარ არის უკვე მასე რა ქვია ბაქტერიებზე და ყველაფერი აი 10 ჯერ გაზომე მთელი ციკლი გააკონტროლე როცა შეიძლება მაგის გარეშეც გახვიდე ფონს ეს ამ ყველაფერს იმიტომ ვიძახი რომ ის კი არა რომ ჯიბეში ხელებს ჩაწყობილი იჯდე შენ და ელოდებოდე როდის გახსნი პირობითად ქვევს, რომ შენ შიგნით ჩაწურე ღვინო და 6 თვის მერე გახსენი, რა მოხდეს 6 თვე კაცმარც. ეს მე კიდე მეორე უკიდურესობა არის, მაგრამ ანუ იმით თქმა მინდა ამის, რომ ამას ჭირდება მაღალი ორგანიზირება, ანუ ჭირდება კარგი ლაბორანტი, ჭირდება კარგი ხელსაწყოები, ჭირდება ცოდნა. და ეს როცა საქართველოში ნაკლებად არის და ნაკლებად განვითარებული არის ეს სფერო, ანუ მიკრობიოლოგიას შეეხება ღვინის და ღვინის ქიმიის ცოდნა თვითონ, ხო? აქედან გამომდინარე ხდება ისე, რომ ამისი როგორ თქვა, ნიველირება ხდება ამ იმის თორე ძალიან მნიშვნელოვანია კი რა თქმა უნდა, რომ კონდეს შენ შესაძლებლობა მარანში, რომ აკეთო მიღებული სტანდარტებით და ყველაფერი ზომო, ყველაფერს უყურო, აკვირდებოდა. ეს პირველ რიგში ღვინის ხარისხისთვის არის კარგი, რასაც შენ აკეთებ და მე მგონი ადამიანი მიიღწვის იმის, რომ საუკეთესო კონდეს და არა რაც გამოვა რაღაც ესეთი. ხო, მე ყოველთვის ვამბობ, რომ ბიზნესში ზოგადად ყველაზე მნიშვნელოვანი არის ხარისხი და ხარისხით იწყება და მთავრდება ბიზნესი რა. ხა შეიძლება რომ გააკეთო იაფზე იაფი, მაგრამ ვიღაცა შენზე უფრო იაფად გააკეთებს კიდევ ასე ვთქვა და ჯობს ყოველთვის შეეჯიბრო ხარისხში და ჩემს სტომატოლოგიურ კლინიკაშიც და იურიდიულ მომსახურებაშიც აი მაგაზე გვაქვს ზუსტად აქცენტი. ეხლა რა მაინტერესებს? გერმანიაში ჩააბარე შენ უნივერსიტეტში, ხო? აი საქართველოდან წახვედი გერმანიაში ღვინის წარმოების სასწავლებლად, თუ სწორად მესმის. კი, საქართველოში ჩავაბარე უნივერსიტეტში, მაშინ უკვე ახალ პირველი ნაკადი იყო მიღების აგრარულ უნივერსიტეტში, პირველი წელი და მეორე წელი ვისწავლე საქართველოში და შემდეგ უკვე აქ ავიღე აკადემიური, ანუ გავწყვიტე აქ სწავლა და აქედან წავედი გერმანიაში, იქ სუფთა ფურცლიდან დავიწყე. ანუ რომ აქ რაღაცა ჩამეთვალა ეს 2 წელი და რაღაც და ეს იყო ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო იმით. ანუ ჩაგეთვალა, ესე იგი ეს 2 წელი არ ჩაგეთვალა. პირველი კურსიდან დაიწყეს სწავლა გერმანიაში თავიდან. კი, რომელ უნივერსიტეტში, რომელ ქალაქში? ეს არის ანუ ღვინის კამპუსი ქვია, ესე ღვინის კამპუსი, ნოიშტატი არის ქალაქი და ნოიშტატის ღვინის კამპუსი, ანუ ვაინ კამპუს ნოიშტატ ან დე ვაინშტრასე გერმანულად ესე ქვია და DLR არის
აღარ გავშლი ამას გერმანული აბრევიატურა. სად არის, რასთან არის ახლოს ისე სტუდენტ? რაილანდ-ფალცის მიწა არის, ეს არის საფრანგეთთან უფრო ახლოს არის სხვათა შორის, ვიდრე მაგალითად შტუტგარტთან არა, აი მაგას ვიძახი, რომ სტრასბურგთან უფრო ახლოს ხარ, ესე რაღაც ცნობაც რო შევადაროთ. ვიდრე შტუტგარტთან. მაგრამ მატარებლით მოკლედ 1 საათში ხარ სტრასბურგში, რა არც გინდა 1 საათი. და გერმანიაში რამდენი წელი სწავლობდი მეღვინეობაზე? 3 წელი. იქ არის 3 წლიანია სწავლა ძირითად შემთხვევაში, მაგრამ უკიდეგანო შესაძლებლობები აქვს, რომ მუდმივად განავრცო ეს, ანუ მთელი ცხოვრება შეგიძლია მოკლედ ისწავლო. ქართულ კაცს რა გასწავლეს გერმანელებმა ღვინის საწარმოებლად? ყველაფერი აბსოლუტურად, იმიტომ რომ საქართველოში ჯერ ერთი რომ გამოცდილება საერთოდ არ მქონდა, პირდაპირ ანუ საერთოდ არ მიმუშავე არასდროს ღვინის ქარხანაში შეწავედი და ყველაფრის სწავლა მომიწია. პირველი რაც იყო, ეს იყო რომ აი ეხაც მახსენდება, რომ ჩავედი ხომ, იქ ორმაგის სწავლის სისტემა არის, ანუ როგორ არის იცით, თან სწავლობ, თან მუშაობ. ანუ ესე არ არის, რომ შენ მიდიხარ იქ ლექციებს ისმენ 3 წლის განმავლობაში და ამაში გამოცდებს წერ და თეორია თან პრაქტიკა. აუცილებელია, ანუ თეორია წყდება, პრაქტიკა არის თელი 3 თვე, მერე 1 თვე თეორია, 3 თვე პრაქტიკა, 1 თვე დაახლოებით ვიზახი. რთველზე ხო, რა თქმა უნდა, პრაქტიკა არის და იქ რთველზე არავინ არ გეტყვის, რომ მოდი შენ და აქ რაღაცა გავიაროთ თეორიული მასა. რთველი არის რთველი წმინდა. შესაბამისად, ეს ის რა ქვია, ფრანგები ხო არ გასწავლიდნენ უფრო თუ არა, გერმანელები სხვათა შორის სულ და ეს ძალიან გერმანიაში ძალიან განვითარებული არის მეცნიერება. ხო, ძალიან არასოცირდება ჩემთვის ახლა გერმანია ღვინის წარმოებულ ქვეყანად, მაგრამ არ არის გამორიცხული, ჩვენზე მეცაც ყიდნენ, არ ვიცი. კი, ბევრად. აი როგორი რაღაც ესე გერმანიაში რო ჩაიქრო სტუდენტებთან ურთიერთობა რომ მქონდა და მოსწავლეებთან, ხო? იქ პირიქით ძახდა რომ საქართველოშიც გაქვთ ღვინო. იმიტომ რომ საერთოდ წარმოდგენა არავის არ ქონდა, რომ ჯერ საქართველო აინტერესებდათ და რუკაზე შეიძლება ამიტომ ცოდნოდათ სად იყო, რომ აი რუსეთთან ახლოს პირველ რიგში. ეს იყო, მაგრამ არასდროს არ ქონიათ ის, რომ განცდა რომ საქართველოში არის რაღაცა ღვინო და ამდენი ჯიში და რაღაცა სამშობლო ქვევრი მაგალითად. ეს მერე დროთა განმავლობაში წამოვიწია ამ თემებმა და 2015-16 წლებიდან გახდა ქვევრი პოპულარული, თორე მაგამდე ანუ გახდა პოპულარული ქვევრი ევროპაში? ტრენდული. ეს როგორი რაღაცაა, რომ ყოველთვის ყველა სფეროში წესია დარწმუნებული ვარ, რომ სფერო რო ვიტალური რო დარჩეს, ანუ აი რაღაცა აი ეს მუდმივად რომ ამ წვენმა იმოძრაოს, ეს კაი სიტყვა მითხარი, წვენმა იმოძრაოს, ხო, მუდმივად, ანუ და ჯანსიჯანს შეინარჩუნოს, აუცილებელია, რომ იყოს ახალ-ახალი მიზნები, ახალ-ახალი შესაძლებლობები გამოჩნდეს და ახალ-ახალი გემოები. ანუ რაც თავარია რა. და ამ შემთხვევაში ახალი იყო კარგად დავიწყებული ძველი. კი, ჩვენთვის ეს უკვე მობეზრებული ქართველებისთვის, იმიტომ რომ ქვევრის ღვინოს ყველა აკეთებს და თითქმის საქართველოში. ან ყოველ შემთხვევაში მეზობელი მაინც აკეთებდა და იყოფდნენ ამას და ეს ანუ არ არის ეს ხო რაღაცა ახალი იქ იყო არა მარტო გერმანიაში თვითონ ევროპის წამყვან ქვეყნებში და ამერიკაშიც და რატო მარტო ევროპაში იყო ერთ-ერთი წამყვანი ის გახდა რა ქვია ტრენდული სფერო გახდა რა orange wine orange wine ეს orange wine არის ვისაც არა აქვს ეს ქვევრი, სიტყვაზე ვიძახი და მაგალითად ჩვენ ესე ვართ ეხლა საქართველოში, ვისაც არა აქვს ქვევრი, აკეთებს ჩვეულებრივ უჟანგავი ფოლადის რეზერვუარში, ეს აკეთებს სხვა ღვინოებს ყველაფერს. იმაში აკეთებს ოღონდ როგორც ქვევრში აკეთებს, ისე აკეთებს. ანუ იქ ჭაჭაზე დადუღებით, რაღაც გაჩერებით და ასე შემდეგ და ესე იგი ეს არის როგორც თეთრი, წითელი და მესამე amber wine ambers იძახიან ინგლისურად. Amber wines თუ სხვა orange wine და amber wine სხვადასხვა რამეა? არა, ერთი და იმავეა თავის შინაარსით. და ეს amber wine ასე ამბობდნენ რომ საქართველოდან მოდისო amber wine. ასეა სწორია? კი, ეს amber თვითონ ანუ აი ეს ფერი ქართულად როგორ არის ეს? ქარვისფერი. ქარვისფერი. ალბათ ქარვისფერი. კი, ქარვისფერი. ქარვისფერი და არ მოეძებს იმას, რომ აუცილებლად ქვევში უნდა იყოს ეს ქარვისფერი ფერი მიღებული. ანუ თავარია, რომ ანუ თეთრ ღვინოს
ქვევრის ტექნოლოგია რა არის, ანუ და Amber Wine-ის და Orange Wine-ის საფუძველი რა არის, რომ თეთრ ღვინოს ადუღებ ისე, როგორც ადუღებ წითელ ღვინოს, ანუ წითლის ტექნოლოგიით აკეთებ თეთრ ღვინოს, ესე ვთქვათ, ანუ რომ გადმოვთვალებინოთ უფრო მარტივი ენით. ანუ წითელ ღვინოს ადუღებ ჭაჭაზე შენ, ანუ რას ნიშნავს ყურძენი დაკრიფე, ეს ყურძენი დაჭყლიტე და დაადუღე. ძალიან ისე ყველანაირ პროცესები რო გამოვტოვოთ, ხო? ეს არის წითლის ტექნოლოგია. თეთრის ტექნოლოგია როგორია? ანუ ევროპულ ღვინოს რო ვეძახით ჩვენ. ანუ კლასიკური ღვინო, რასაც ქვია. ეს არის ესეთი, რომ შენ დაკრიფე ყურძენი, მე არის განშტოებები, მაგრამ ესე სწორხაზოვნად თუ წავიდეთ, დაკრიფე ყურძენი, მოაშორე ამ კლერტისგან, რაც ეს ყურძენი კიდია, ეს მე ეს კლერტ გაცლილი ყურძენი ჩაყარე წნეხში, ანუ პრესში, გამოწნეხე წვენი, მარტო წვენი გამოუშტე, იმ წვენს ადუღებ მე შენ, ანუ ჭაჭის გარეშე, ანუ მასის გარეშე თვითონ ადუღებ და ეს არის, მაგრამ ქვევრის ღვინო რა არის, რომ კრებ თეთრ ყურძენს და წვენის მაგივრად შენ ჭაჭაზე ადუღებ და ჭაჭაზე ტოვებ. რაც უფრო მეტხანს ტოვებ ჭაჭაზე, ჭაჭას აქვს ანტიოქსიდანტური თვისებები, ფენოლებით მდიდარი არის და ანუ უფრო სასარგებლოა ამ ასეთი ღვინო? აი ეს სულ იყო ხოლმე ეს, რომ ღვინო სასარგებლოა. ჩემთვის არ არის სასარგებლო ღვინო, იმიტომ რომ არის ალკოჰოლი შიგნით. ალკოჰოლი უფრო მავნებელია, ვიდრე სასარგებლო, ანუ არ ვიცი, შეიძლება 100 მილიგრამი რო დალიო ყოველდღე ორგანიზმსაც გააჩნია, რა თქმა უნდა, რაღაცა სარგებელი მოგიტანოს. კორონას დროსაც ძალიან აქტუალური იყო ეს თემა, კორონას დროს ყველაფერი აქტუალური გახდა უცებ ხო და მათ შორის ღვინოც როგორც სამკურნალო საშუალება. რატომ? იმიტომ რომ ფენოლები აქვს დიდი რაოდენობით, როგორც თქვი, ამ ჩვენს ქვევრის ღვინოს და არა მარტო ქვევრის ღვინოს, წითელ ღვინოსაც. და ფენოლი არის ანტიოქსიდანტი, ეს ანტიოქსიდანტი არის რისკინაც ჩვენ მივიღწვით, რაც ჩვენ გვიცავს, აი ამ გამონაბოლქვისგან, რომ აი მოკლედ რომ არ დაგემართოს რაღაც მძიმე დაავადებები, ესე ვთქვათ, მათ შორის სიმსივნე და ასე შემდეგ და ძალიან მნიშვნელოვანი არის ანტიოქსიდანტების, ესე ვთქვათ, მიღება. ბევრი ანტიოქსიდანტია, აი ტყის ხელს რო ვეძახით, ჟოლო, მალინა და ესენი და მათ შორის ეს არის ღვინოში, მაგრამ ღვინის თელი ის არის, რომ იმაში ალკოჰოლიც არის. ალკოჰოლი უფრო მავნებელია, ვიდრე ეცე სხვათა შორის ახლა ბევრი არ მინდა ამ ტექნოლოგიებზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ უფრო მეტად ჩვენ გვაქვს აი ეს ბიზნესის ნაწილი მაინტერესებს, მაგრამ აი ერთსაც კითხავ რა, აი ეს მე დილეტანტი ვარ ამ საკითხში, მაგრამ აი რომ ამობენ ღვინო, ახლა ჩვენ ვაკეთებთ ღვინოს ყურძნისგან და ჩემთვის მე ასე მგონია, რომ სხვანაირი რაღაცისგან არ კეთდება ღვინო, მაგრამ თითქოს და მე მსმენია, რომ სხვა ნებისმიერი ხილისგან შეიძლება რომ გააკეთო ღვინო და ხო რატომ არ არის პოპულარული, რატომ არ არსებობს პოპულარული არა ყურძნის ღვინო? თუ არსებობს რომელიმე და მე არ ვიცი. არსებობს და საკმაოდ ამ ბოლო პერიოდში, ბოლო 10 წლებში, ესე ვთქვათ, ძალიან წინ წავიდა სიდრი, ანუ სიდრი ეს არის უფრო ლუდის არა, ვაშლის ღვინო, ანუ ღვინოა, ხო? ვაშლის ღვინო, კი, ლუდი არა, ლუდი კიდევ ლუდი უფრო სხვანაირი ტექნოლოგია არის და ლუდში სხვა პროცესებიც მიდის. ეს არის ვაშლის ღვინო, რომელიც ძალიან პოპულარული არის. საქართველოშიც უკვე რომ აი ნებისმიერ ალბათ პაპში რომ შეხვიდე ან ბარში ან ღვინის მაღაზიაში სიდრი დაგხვდება აუცილებლად. მაგრამ ნუ საუკეთესო ანუ თვითონ ესე ვთქვათ საუკეთესო შედეგის მომცემი არის ყურძენი. გამომდინარე შაქრის კონცენტრაციიდან, რაც ყურძენში რაც გროვდება. მაღალი შაქრის, ანუ იქ ახლა ზუსტად ციფრები აღარ მახსოვს, მაგრამ ყურძენში უფრო კარგად კონცენტრირდება, უფრო დიდი რაოდენობით შაქარს იგროვებს, ვიდრე სხვა ყველაფერს შაქარი, შემდეგ არის ალკოჰოლი, ანუ შენ თუ ალკოჰოლი არასაკმარისი ქონდა ღვინოში, ის ღვინო იქნება თხელი, არასასიამოვნო, უფრო დაუბალანსებელი ალკოჰოლი არა მარტო გათრობს და არა მარტო იმაშობა, რა ქვია, სიამოვნებას განიჭებს, არამედ ღვინის ერთ-ერთი მთავრესი ნაწილია, რაც აბალანსებს ღვინოს, ანუ ესე ვთქვათ. ეს რა ღვინო მომიტანე დღეს? ეს არის ხიხვი, 2022 წლის ღვინო არის ეს. თვითონ როგორც ასეთი და
ფერით ახლა რომ შეხედავ, არ ვიცი თუ სინათლეზე თუ ჩანს, არის ოქროსფერი ესე ვთქვათ. ოქროსფერი, კი, ოქროსფერი, ეს ოქროსფერი გამომდინარე ქარვისფერი არ არის. არა, ეს არის ოქროსფერი არის. ოქროსფერი არის. იქიდან გამომდინარე, რომ პირველ რიგში იყო ცოტა ხანი მუხის კასრში გაჩერებული. მუხის კასრში პროცესებიდან გამომდინარე, რაც იქ მიმდინარეობს, ფერსაც ოდნავ იცვლის ღვინო. მუხის კასრის გამო არის ესეთი ფერი, ხო? კი ბატონო, მუხის და გემოც ალბათ შესაბამისად გემო, კი, წესი უნდა კონდეს აუცილებლად, ანუ უნდა აღიქვას ადამიანმა. ძალიან ისეთი არომატული არის, აი რაღაც ყვითელი არომატები აქვს. ყვითელ არომატებში გულისხმება რაღაც აი მაგალითად გარგარი. გარგარი, ესეთი ტკბილი ყვითელი ხილი რა, ესე ვთქვათ. და აი ხიხვისთვის დამახასიათებელი არომატი და გემოც მათ შორის. და ნუ შესაბამისად მე რა ქვია თქვენს კომპანიას, სადაც შენ მუშაობ? ლომის კარელი ქვია. ლომის კარელი. ლომის კარელი, მაგრამ ამ ლომის კარელს აქვს ორი ხაზი, ერთი არის რაც ახლა რისი ბოთლიც არის, ეს არის იბერია და ლომის კარელი თვითონ. სხვაობა ამ ორ შორის ის არის, რომ ჩვენ წლების განმავლობაში ვაძველებთ ღვინოს, ანუ ამისი ის გვაქვს, რა ქვია, ფუფუნება, ესე ვთქვათ, და რესურსი. ტერიტორიულად სად არის ეს თქვენი საწარმო? გარდაბანში მდებარეობს თვითონ მარანი. თუმცა ვენახები მთელი საქართველოს პრაქტიკულად მოცული გვაქვს, ზოგი ჩვენი ვენახია, ზოგი ხელშეკრულებით აღებული, ანუ იმიტომ რომ ჩვენ ესე არ ვართ რომ ერთ წელს ერთი ვენახი დაკრიფე, მეორე წელს წახვედი მეორე ვენახი დაკრიფე. ესე გარდაბანში არის თქვენი საწარმო. სხვათა შორის იცი რა მაინტერესებს? მე კახეთში რო ვიყავი რაღაც მეღვინეობაში, შევნიშნე რომ ეს გარდაბანზე გამახსენდა, ხა მოსახლეობა გარდაბანში ძალიან დიდი ნაწილი არის აზერბაიჯანელი. კი. და აზერბაიჯანელები ძალიან აქტიურად მუშაობდნენ კახეთში, ესე იგი ამ მეღვინეობის იმაში და მაინტერესებს აი გარდაბანში მაგალითად თქვენთან თუ ეგრე არის და მე უბრალოდ გაკვირვებული ვიყავი სიმართლე რომ გითხრა კახეთში რომ აზერბაიჯანელი მოსახლეობა ძალიან აქტიურად იყო ჩართული ეს მევენახეობის ამბავში, მოკრეფა, იქ გასხლა თუ რაც ქვია ამ პროცესებს და კი, ანუ ეს სავენახე სამუშაოები და ალბათ პირველ რიგში სავენახე სამუშაოები. ალბათ პირველ რიგში მოკრეფა. ანუ რთველი. ეს იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი პრობლემა არის მუშა ხელის. ანუ და ეს როგორი რაღაცაა, ეს ძალიან სტრესული რაღაცაა ზოგადად. მით უმეტეს კლიმატი იცვლება. კლიმატის ცვლილება მოქმედებს იმაზე, რომ წვიმები მაგალითად უფრო მეტი მოდის, ყოველი გაწვიმება ხანგრძლივი წვიმა, ესე ვთქვათ, წინაპირობა იმისი, რომ ყურძანში შაქარი ეცემა და შენ უნდა მოასწრო, ანუ ესე ვთქვათ, ვიხმაროთ ეს თქვა, მოასწრო სწორ დროს, სწორ კონდიციაში ყურძნის დაკრეფა. და როცა შენ მუშახელი არ ყავს, ეს არის ტრაგედია, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ელოდები როდის განთავისუფლდება, რაღაც როდის მოვა შენი რიგი და ამ დროს შეიძლება ამინდი არ დაგემთხვეს, ამ დროს შეიძლება პირიქით გადაგიმწიფდეს ყურძენი, ანუ ზედმეტი შაქარიც არ არის სასურველი, განსაკუთრებით შაქარს ზომავთ ხოლმე რაღაცა ყურძენში, ხო? კი, თავისთავად ეს არის რეფაქტომეტრი ქვია. რაშიც ზომავამ შაქარს, ყველა ქვეყანას აქვს თავისი, ყველა ქვეყანას რა, ანუ ტრადიციულად აქვს თავისი საზომი ერთეული, ჩვენ პროცენტებში ვზომავთ საქართველოში, ანუ იგივე ესე ვთქვათ ბრიქსებში, ამ ერთეულს ბრიქსი ქვია, რო იტყვი რომ აი შაქარი ამდენი აქვს და ალბათ შევახსმენი ეს 25% მაგალითად. რო ვიძახი, ეს არის ბრიქსის ერთეული, გერმანიაში, შვეიცარიაშიც, ავსტრიაში და სხვა ლუქსემბურგში და სხვა ბევრ ქვეყანაში ზომავენ ოქსელებში. ეს ოქსელი იყო აფთიაქარი თავის დროზე, ფერდინანდ ოქსელი ესეთი ადამიანი იყო და მან დააფუძნა ეს საზომი ერთეული, რომელიც ჩემთვის უკეთესი არის ვიდრე ბრიქსი, იმიტომ რომ შენ როცა ზომავ ბრიქსში, იძახი რომ შაქარი აქვს 25% და მაქსიმუმ შეიძლება იყოს ეს, რა ვიცი, 35%-ამდე ავიდეს, ანუ 0-დან 35%-ამდე. აქ ვარირებს. 35% ეს არის, არ ვიცი, აი წარმოუდგენელი არის იმ ხელშაქარი არის 25%-ზე ზემოთ და 26-ზე ზემოთ, საშუალო სტატისტიკად არ გვაქვს შაქარი, მაგრამ აი ოქსელებში რო ზომავ,
შენი სკალა არის 0-დან 140-მდე. სიტყვაზე ვიძახი. ანუ უფრო ზუსტი უფრო ზუსტი არის, კი. უფრო ზუსტია და შენ უფრო ზუსტად, უფრო ზუსტ დროს შეგიძლია გადაწყვიტო ყურძნის დაკრეფა, მაგრამ ტრადიციაა ეს და ხა სამხრეთ აფრიკაში მაგალითად საერთოდ სხვა ერთეულში ზომავენ ბაუმები ქვია, ის კიდევ უფრო უარესი არის, მაგრამ ამას გზნობითაც აკეთებ. შეიძლება სად იყო ეს რეფაქტომეტრები და ისინი რომ და საქართველოში არცეც შეიძლება ესეთი ოქსიმორონია, შეიძლება 100 ჰექტარი კონდეს ვენახი და რეფაქტომეტრი არ კონდეს, რომელიც ზღის 100 ლარი. სიტყვაზე ვიძახიო, შაქარი გაზომოს, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ მაგისი კულტურაც არ არის, ანუ რა საქართველოში და როგორ ხვდებიან იცი, რომ ყურძენი დამწიფდა, რომ მოკრეფამ იმას, რომ გაჭყლეთ ესე თითით მარცვალს, თუ თითითზე მიგეწეპა ესე იგი მწიფია, მაგრამ რამდენად მწიფია ეს უკვე ძალიან თუ მიგეწეპა თუ ან ნაკლებად თუ მიგეწეპა როგორ მიწეპების დონესაც ხო გააჩია ან თითების იმას რა ქვია თითები ხო გამოყოფს რაღაც ბუნებრივ ზეთს თუ რაც არის იქ თუ უფრო მეტი დგას შეიძლება ნაკლებად დაზიანებული თუ გვაქვს თითი დაზიანებული თუ ეს ხუმრობით ეს რაც ახლა მოვაყოლეთ, მაგრამ ზოგადად ესე ზომავდნენ ადრე მე შემხვედრია ხალხი სრული სერიოზულობით ვიძახი, სანამ ჩემი ძაღლი არ შეჭამსო ყურძენს, იქამდე არ ვკრეფო, ანუ ძაღლი იყო იქ. საზომი ერთეული ძაღლიო ჭამდა ყურძენს. მე ანუ არ ვიცი, ცოტა ჩემთვის იმდენად არ არის რეალურია ეს ამ ასეთ ხალხს ძირითადად ნიშა აქვს ნატურალიზმი, ანუ ნატურალური. აუ, ეგ კიდეს ძალიან საინტერესო არის. ეხლა რო შემოვიდა რაღაცა წყნარი ღვინო ქვია თუ ორგანული სუპერორგანული ღვინო რაღაცა. ხო, აი ეს კი. ეგ არის რაღაცა, მაგრამ ეხლა ძაღლების დრო არიზომებმა გასაგები, მაგრამ აი ეგ რა ნიშა არის. მოდი ეხლა დავიწყოთ ლაპარაკი ბიზნესზე უშუალოდ რა, ეს ღვინო როგორც ბიზნესი. გადმოხვედი საქართველოში, შენ გერმანიის შემდეგ და დაიწყე მუშაობა ამ სფეროში, რა თქმა უნდა, შენ იქნებოდი დატაცებაზე ყველასგან, იმიტომ რომ ტექნოლოგია ღვინის ან ცოტა არის ალბათ ესეთი განათლებით არა? აი პირველი სირთულეს ჯერთი ძალიან რთული არის, როცა ძალიან რაღაცა მაღალი მთიდან ეშვები ქვემოთ. ანუ იმიტომ რომ ყველაფერი აწყობილი გაქვს იქ, ნელ-ნელა შენც ეწყობი, ეჩვევი იქაურ სტილს, იმკვიდრებ თავს რაღაცა და უცებ ისევ გიწევს ამისი შეცვლა რადიკალურად, იმიტომ რომ მორჩი სწავლას, მუშაობას და ჩემი ამბიცია ყოველთვის იყო რომ რაღაცა გამეკეთებინა ის რაც მომწონს და ანუ პროფესია მესწავლა, იმიტომ კი არა რომ მე ამ პროფესიით მემუშავა და არამედ ისეთი ღვინო მეკეთებინა რაც მე მომწონს. მათ შორის ანუ საკუთარი. ანუ ლოგიკურია ხო, საკუთარს როცა აკეთებ, ისე გააკეთებ, როგორც შენ მოგწონს და არა რაღაცა სხვისი კარნახით. ესე ამიტომ გადავწყვიტე საქართველოში დაბრუნება ძირითადად, რომ დედააზრი ეს იყო ყოველ შემთხვევაში, რომ აქ მექნებოდა საკუთარის გაკეთების შესაძლებლობა, ის რაც მომწონდა. და გერმანიაში რაც არ უნდა განვითარდე, მუდმივად იქნები ჩემს სფეროში ესეა ყოველ შემთხვევაში სხვაზე დამოკიდებული, იმიტომ რომ ძალიან რთულია იქ შენ ვენახი იყიდო, მარანი გახსნა ძალიან. სხვათა შორის ამობენ რომ ევროპაში ბევრი სუბსიდია არის, რაღაცა პირიქით ახალისებენ ამას, ესე იგი არ არის ფადრიკრე მოტივაცია. პირიქით სუბსიდია ახლა არის, ვინც ვენახს გაჩეხავს. ბორდოში მაგალითად ძალიან შემცირდა, ძალიან ნუ რა 10000-ობით ჰექტრით შემცირდა ვენახებს, იმიტომ ჭარბი არის ვენახებს. ჭარბი არის, ამდენი ღვინო არ ჭირდება თუ ვერ იყიდება ამდენი ღვინო. და ეს აუცილებლად უნდა ითქვას, რომ როცა ძალიან ანუ ჩვენი თვითმიზანი გაცხადებული რო არის და რო წერია ჩვენთან კონსტიტუციაში რომ ევროკავშირში გვინდა შესვლა, ევროკავშირში შენი ღვინით როგორც მინიმუმ ვერ შეხვალ, იმიტომ რომ იმდენი ღვინოა და იმ ხელაბაზარია იქ, რომ მოგიწევს აუცილებლად ბევრ რაღაცაზე უარის თქმა, ანუ რაღაცეების მოყვეთა, ანუ ესე ვთქვათ. კი, მაგრამ იცი რა არის ხა ეს ექსპორტს რაც შეეხება ღვინის. მე ხა წეღანაც გადავამოწმე და როგორც წლების წინ ეხლაც დაახლოებით ჩვენ ვაექსპორტებთ 200 მილიონი დოლარის ღვინოს წელიწადში. სადაც შეიძლება უკვე 300-მდე ცოტა მოძველებული სტატისტიკა, მაგრამ ხა სადაც ალბათ 300 მილიონი დოლარის ღვინოს ვაექსპორტებთ საქართველოდან.
ეს არის ძალიან პატარა პროცენტი და არც უნდა იყოს საერთოდ ეკონომიკის დიდი პროცენტი ზოგადად სოფლის მეურნეობა, მაგრამ აი ეს ღვინის ტრადიცია და მეღვინეობა და ჩვენი ღვინო და ასე შემდეგ 300 მილიონზე გაცილებით მეც აექსპორტებს ესეთი ცნობილი ბრენდები, როგორიც არის ხო იტალია, საფრანგეთი, ესპანეთი. კი, თავისთავად. ხო და აი მე მაინტერესებს რა პერსპექტივა აქვს დღეს საერთოდ საქართველოში ღვინის წარმოებას, რამდენად ვუწყობთ ფეხს თანამედროვეობას ამ მიმართულებით და რამდენად საერთოდ აზრი აქვს, რომ დღეს მაგალითად ვიღაცამ აი ახლა ჩვენ მაყურებელმა წავიდეს და გააკეთოს ეს ამბავი და ესეთი კითხვა არის, რა ქვია, შეიძლება დავყოთ რამოდენიმე ხო. მომენტად ეს და ეტაპად. ანუ პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ის ექსპორტის მონაცემები რაც არის, გაზრდილი არის, რა თქმა უნდა, თუ შევადარებთ წინა 20 წელს, მაგალითად ვიძახი, მომატებული არის. მაგრამ ჩვენი ვენახების რაოდენობა, საქართველოში გაშენებული ვენახის რაოდენობა, საიდანაც იწარმოება ღვინო იმ ვენახებიდან, იძლევა თავისუფლად იმის საშუალებას, რომ ეს ციფრი 2 მაგი და 3 მაგი იყოს და არა ეს როგორიც არის, ანუ ჩვენი ბაზრები აქვს მნიშვნელოვანი, სად ვყიდით ამ ღვინოს, ანუ სად ვყიდით ამ ღვინოს? სად ვახდენთ რეალიზაციას ჩვენი გაკეთებული ღვინოების, ხო? პირველი ბაზარი და შეუცვლელი არის რუსეთი. ან რუსეთი ამას იყენებს როგორც ბერკეტს და ხან რაღაც ამ ღვინოებს გიწუნებს, ხან იმაშობა გაურკვეველი მიზეზებით, პირველად რომ ვთქვათ. და რუსეთისთვის იწარმოება ძირითადად დაბალი ხარისხის ღვინოები. იქიდან გამომდინარე, რომ ანუ იქ არ არის მოთხოვნა ქართულ მაღალი ხარისხის ღვინოზე. რუსეთში ძალიან განვითარებულია ღვინის მოხმარების კულტურაც, ისეთი განვითარებულ ქალაქებში, ნაწილში მოსკოვში, სანქტ-პეტერბურგში მთელი მსოფლიო ძალიან უნდა რომ მოხვდეს რუსულ ბაზარზე, საფრანგული ღვინოები, ცნობილი შატოები, გერმანული ღვინოებიც ძალიან ცნობილი ვაინგუტ ქვია, იქ რომ შატო არის პირობით ვიძახი, ჩვენთან რომ მარანია, იქ ვაინგუტ ქვია გერმანიაში. ვაინგუტები, რაღაც ესპანური ბოდეგები ასე შემდეგ. ანუ ყველას უნდა რომ რა თქმა უნდა რუსულ ბაზარზე მოხვდეს, იმიტომ რომ ესეთია, დიდი ბაზარია, მოიხმარენ ღვინოს. კიდვალუნარიანობაც არის ამის და შეიძლება მოვიდეს ვიღაც ოლიგარქი და ერთი ყიდვით იყიდოს 2000 ბოთლი ღვინოს, სიტყვაზე ვიძახი, ერთ მოსვლაზე, ხო? შესაბამისად, რუსული ბაზარი მნიშვნელოვანია. ჩვენ ამ ბაზარზე, რუსულ ბაზარზე გვაქვს იაფიანი ღვინის ნიშა. აი აქ რომ შენ სუპერმარკეტში შედიხარ, პატარა მარკეტში შედიხარ და რაღაც თაროზე რაღაც ღვინო როდევს და 8 წერია 8 ლარი. ხო, აი ესეთი დონე გვაქვს დაახლოებით. ბოლერო ვიცი მე მგონი მე, რომელიც სრულად გადის რუსეთში, როგორც ვიცი და საკმაოდ კარგი ღვინო იყო, მე რაც გამისინჯას. ბოლერო არის ძალიან დიდი ქარხანაა. და ეს უნდა გაიმიჯნოს, ანუ ხარისხი რაც არ უნდა შენ იყო გადამკვდარი, ხარისხი მასობრიობაში შენარჩუნება ჭირს. ყოველთვის ყველა ბიზნესში ესეა. კი, ხარისხი და მასობრიობა ურთიერთსაპირისპირო ის არის, რა ქვია, დებულებები. ხარისხი უფრო არის პარფიუმშიც ეგრეა. თავისთავად კი, აი ზუსტად. პარფიუმიც იგივე რა სინჯოდა აი ამის სუნიათ იმის, რომ ისაც პარფიუმი არის ესეც. ღვინის პარფიუმი ქვია ამას ახლა მე, რასაც იმაშვები და ამიტომ ვიძახი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ხარისხიანი ღვინო ყიდო, ხარისხიანი ღვინო აწარმოო და ხარისხიანი ყიდო და ამას მე მაღალ ფასად ყიდი. მაგრამ იმ ხელა სად ყიდით? რუსეთში ყიდით დაბალ ბიუჯეტურ ღვინოს, მე კიდე რა ხომარის შემთხვევით რა არის საქართველოში მე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მე გეტყვი დაახლოებით ციფრს. რამდენი არის, ანუ საშუალოდ რა ფასად ყიდით ღვინოს? აი საზღვარგარეთ? ანუ არ მაქვს, მაგრამ მე რა მინდა იცი, გითხრა კიდე ხა გამახსენდა. ერთი მინდოდა რომ გამეტანა ღვინო საქართველოდან რაღაც არ მახსოვს ზუსტად რა წლები ბევრი რაღაც მინდოდა ცხოვრებაში, მოკლედ ერთ-ერთი ეს იყო და
მოკლედ ფას რო ვეკითხებოდი ამ ღვინის მწარმოებელს, მეუბნებოდა პირობითად ლიტრი 8 ლარი მაგალითად და როცა ვეუბნებოდი რომ მე მინდა ეს ექსპორტზე გავიტანო, უცებ ხდებოდა $8 რა. ზუსტად ერთი და იგივე აი ეს ლოგიკა ამიხსენი რა, როგორ ხდება ეს, რატო არის რომ მე შენგან მყიდულობ ღვინოს 8 ლარად და თუ გეუბნები რომ მე ეს ექსპორტზე მინდა მომყიდე $8. აი ეს რა ლოგიკაა? ანუ არ ვიცი ეს ანუ რატომ ეს 8 ლარი დოლარი რატო ხდება ანუ ნუ და შეიძლება $7, $6, მაგრამ აი გადოლარება ხდება და გაძვირება რა, მკვეთრად გაძვირება, შეიძლება ორჯერ გაძვირება და ძალიან გაუგებრობას იწევდა ჩემში. აი მე რო არ გითხრა შენ რომ მე ექსპორტზე გამაქვს, მაშინ აი აუცილებლად ვიტყვი იმას, რომ ექსპორტს დავამთავრებ. ჩვენი საექსპორტო მაქსიმალური, ანუ საშუალო ფასი, რაფაცადაც ვყიდით ღვინოს, არის $2-დან $3-მდე, ანუ ქართული ღვინის ფასი ექსპორტზე არის დაახლოებით 2 ამას იწვევს ის რომ მასობრივი ღვინოები რაც ვახსენეთ, ისინი ყიდიან ძალიან დაბალ ფასში. ბოთლიდან შეიძლება მოგება დარჩეთ 5 ცენტი, მაგრამ ამ 5 ცენტს ამრავლებ მე 10 მილიონ ბოთლს სიტყვაზე ვიძახი და შესაბამისად აი ამ რაღაც ძალიან გაუფასურება ხდება ჩვენ. გაუფასურება ხდება, კი. და აი აქედან იწყება, რომ როცა დაბალ ხარისხზეა მოთხოვნა, ესეთ დღეში იყო იტალიაც. ანუ იტალია ძალიან დამოკიდებული იყო 80-იან წლებში, ძალიან დამოკიდებული იყო ამერიკულ ბაზარზე და ეს ამერიკული ბაზარი რასაც თხოვდა, იმაშებოდა, იმას აწარმოებდნენ ესე დიდი ისტორიებია, მაგრამ იმას ყვები, შინაარსყვები რა. და იყო ძალიან ისეთი ჩვეულებრივი საბაზისო ღვინოებს აკეთებდნენ, მოკლედ რომ თქვა და როგორც კი აი ამ დივერსიფიკაცია მოხდა ამ ბაზრების, ანუ როცა ჩაიხსნენ მარტო ამერიკაზე დამოკიდებული აღარ გახდნენ და იტალიაშიც თვითონ დაფასდა ღვინო და ევროპაში და ასე შემდეგ და საფრანგეთში გაიყიდა, გერმანიაში, ესპანეთში, არა მარტო მთელ მსოფლიოს მასშტაბით, ხო? შესაბამისად, ღვინის ხარისხმაც მოიმატა. ჩვენ შემთხვევაში ესე არის, მარტივი ლოგიკა არის. სანამ ვიქნებით დამოკიდებული ისეთ ბაზარზე, რომელსაც უნდა რომ ჩვენ ვაკეთოთ მარტივად გასაგები, ანუ დაბალი ხარისხის, ესე ვთქვათ. იაფიანი ღვინო, ჩვენ რაც არ უნდა ვთქვათ, რომ ტრადიციული ქვეყანა ვართ და ეს 8000 წლოვანი უწყვეტი კულტურა გვაქვს და ასე შემდეგ და ჯიშური სპექტრი, მრავალფეროვანი და ასე შემდეგ. ჩვენ ეს არ ყიდის ღვინოს, მამა-პაპა არ ყიდის ღვინოს, ანუ მარკეტინგი ეს არ არის რა. რა ყიდის ღვინოს? ისტორია. ღვინოს ყიდის ისტორია. პირველ რიგში, ანუ ყველაზე სწორი ეს არის, იმიტომ რომ ფასი ღვინო არის არაფასისმიერი პროდუქტი. შენ შეიძლება წახვიდე რომელიმე ძალიან კარგ ქვეყანაში და ესეთი ბრმა დეგუსტაცია გააკეთო და $8, 8 ევროთ, ვთქვათ, იყიდო რაღაცა ღვინო და 8 ევროთ ნაყიდი ღვინო უფრო მოგეწონოს, ვიდრე 200 ევროთ ნაყიდი ღვინო. ეს იმიტომ, რომ კიდევ ერთხელ რო ვთქვათ, დამოკიდებულია შენს ბუნება განწყობაზეც. ანუ ლაპარაკია, რომ როგორ ხასიათზე ხარ. შეიძლება ის 8 ევროთ ნაყიდი ღვინო იმ დღეს უთვალოთ ძალიან მოგეწონოს. მე მეორე დღეს რაღაცა ესე უბრალოდ გახსნა, არ იყო კარგი ხასიათი, საერთოდ არ მოგეწონოს, ანუ ადამიანზეა დამოკიდებული და ეს ფასის შედგენაც ხდება იქიდან გამომდინარე, რომ როგორი ისტორია აქვს იმ მარანს. და თვითონ აი ეს შენ ახსენე ხარისხის ნაწილი რა და აი ხა ჩემთვის მაგალითად მე რო ვაწარმოებდე ღვინოს, მე აუცილებლად დავაკვირდებოდი, აი და აუცილებლად გავაკეთებდი ხოლმე, ასე მგონია, მიკრობიოლოგიას რა, აი ეს რაც ხდება ანალიზი, ზუსტი შემადგენლობა რა, როგორ არის ერთ-ერთი რაღაც ყოველთვის არის, რომ მე რაც ხდება ხოლმე შეიძლება ეტიკეტებზე წერია შეიცავს სულფიტებს. კი. ეს ჯერ მაინტერესებს სულფიტებზე რატო არის ესეთი აქცენტი და მეორეს ერთი რატომ არ აკეთებს ყველა ამ ბიოქიმიურ ანალიზს? სულფიტი არის ალერგენი, არის გოგირდი, ესე რომ ვთქვათ, არის ალერგენი და ეს ალერგენი რაც არის, უნდა ეწევოს აუცილებლად, ეს არის ავალდებულებს ღვინის კანონმდებლობა. საქართველოშიც და ნებისმიერ ქვეყანაში, რომ ეს შეიცავს სულფიტებს, ეწეროს ცალკე შესაბამისი ზომის შრიფტით და ასე შემდეგ. ეს უკვე რეგულაცია, ესე ვთქვათ. სულფიტის გარეშე ესაც შეიცავს სულფიტებს, ანუ გოგირდს ამატებს შენ ღვინოში,
აკონსერვებს მოკლედ თქვა ღვინოს, ანუ იმ გემოებს და არომატებს ინახავს, რაც შენ გინდა რომ მე 2 წლის მერე რო გახსნი პირობითად სახე ან 6 თვის მერე ბოთლს ის იყოს შენარჩუნებული და არ იყოს გაფუჭებული ღვინო. ამისგან იცავს სულფიტი. ბიოქიმიურ ანალიზს რატომ არ აკეთებს ყველა და აი მაგალითად მე რო ვაწარმოო ღვინო, მე ამას აუცილებლად გავაკეთებდი, რომ მე ასე ვთქვა თვითონ მომხმარებელთან ვიყო გამჭვირვალე და იმათმაც იცოდეს, რომ იცი რა, ესენი აკეთებენ ამ ანალიზს, ამათმა ზუსტად იციან რას ვსვავ მე. ეს ხო დამატებით ღირებულებას ძენს ამ პროდუქტს. მაგითი ფას ვერ მომატებ ღვინოს, რომ შენ რაღაცა მაგარი დანადგარი გაქვს, სიტყვაზე ვიძახი, რითიც აკეთებ. ან ძალიან დიდი განათლება გაქვს მაგ სფეროში და მაგით შენ ფას ვერ და შესაბამისად კარგად იკვლევ შენ ღვინოს, მაგითი ფასი სამწუხაროდ არ ემატება. ამით უბრალოდ შენ თავს იზღვევ და უფრო მეტი კონტროლი, უფრო მეტი ბერკეტი გაქვს, რომ შენ აკონტროლო პროცესი თვითონ. კარგი, რისგან შედგება დღეს ღვინის ბიზნესი საქართველოში? მე მგეტყვი ჩემს მოსაზრებას და შენ დამიკორექტირე. ესე იგი არიან თვითონ წარმოებლები, ყურძნის მევენახეები, ასე ვთქვათ, ვინც აწარმოებს უშუალოდ ყურძენს და რაც არის საჭირო ამასთან დაკავშირებით, აიძენს სასუქს, იყვანს მუშახელს, რომელიც ამას ყველაფერს ამუშავებს. მე ვნახე, რომ თქვენ იყავით მევენახეობაში, სადაც 100 წლის ესე იგი ვენახი იყო, საოცარი იყო ჩემთვის და შენია პარტნიორმა თქვა მან რომ რა უცნაური არისო, რაც უფრო ძველი არისო ვენახი კიდე უფრო მაგარი, უხვი და გემრიელი ღვინოს ყურძენი გამოდის. მეორე ეტაპი არის თვითონ ღვინის წარმოება უშუალოდ ვიძენთ ამ ყურძენს გლეხისგან და ვაკეთებთ უკვე ღვინოს და ეს მწარმოებელი უკვე მესამე პირს გადასცემს რეალიზაციისთვის, ასე ვთქვათ, საბითუმო ტყიდის და უკვე ეს მესამე პირი სუპერმარკეტები იქნება თუ რესტორანი იქნება, ის უკვე საბოლოო მომხმარებელზე გადასცემს ეს ღვინოს. კიდევ არის რამე ამ supply chain-ში თუ ეს არის? ძირითადად ეს არის, უბრალოდ დეტალები არის და რაც უნდა იმასნა ვქო საფრანგეთში მაგალითად აი შამპანის რეგიონში, საიდან შამპანიური მოდის, იქ აუცილებლად უნდა ეწეროს იმას ბოთლს ეტიკეტზე ყურძნის წარმომავლობა, ანუ შენ ეს ნაყიდი გაქვს, ეს ნეგოცენტიანი ქვია გამყიდველს მოკლედ და აბრევიატურით იწერება იმისგან გაქვს ნაყიდი, იჯარით გაქვს ვენახი აღებული, შენი ვენახია, ეს აუცილებლად უნდა ეწეროს, დაფიქსირებული უნდა იყოს. დიდი ჩამონათვალი არის 15-16 აბრევიატურიანი, რომ რაც აწერია შემდეგ იმ ბოთლს, იმის მიხედვით ხვდები, რომ ეს საიდან არის წარმომავლობა, ანუ ამ შენუვლიდი მოკლედ ვთქვათ თუ სხვისი მოვლილია ეს ვენახი. საქართველოში ესე არის. შენ მიდიხარ, ან აშენებ ვენახს და საერთოდ პრაქტიკა ესეთია. ნორმალური და სწორი ჩემი ეს არის, რომ როცა იწყებ ღვინის ბიზნესს, პირველ რიგში საკეთებ ეს არის, რომ ყიდულობ მიწას. ანუ არჩევ მიწის ფართს. ყიდულობ მიწას. ყიდულობ მიწას. ან თუ მაინდა-მაინც გაშენებულ ვენახს, მაგრამ კარგი ვენახი უნდა მოძებნო მაშინ და კარგი, ანუ ისეთი რაც შენ გინდა და ასე შემდეგ, ხო? ყიდულობ მიწის ნაკვეთს, ატარებ ამ მიწის ნაკვეთის ანალიზებს, ანუ ყველანაირ ანალიზს. ლაპარაკი არის. ალბათ ჯერ ანალიზს აკეთებ და მერე ყიდულობ. თავისთავად, ხო, თავისთავად. კი, ანუ პროცესის ნაწილი არის რა. ისეთნაირ ანალიზებს აკეთებ, რაც შენ მოგცემს იმის საშუალებას, რომ დაადგინო ხარისხი, ანუ რა ტიპის ნიადაგია, რისი ნაკლებობა მიწაში, რა არის ჭარბად, ანუ როგორ უნდა დაამენეჯმენტო მერე, ესე ვთქვათ, მან ვენახის მოვლა გაშენება და ასე შემდეგ. შემდეგ უკვე ამ ნიადაგის ანალიზის მიხედვით არჩევ რა ტიპის ვენახი უნდა გაშენდეს, ანუ თეთრი ყურძენი უნდა გაშენდეს, წითელი ყურძენი, ყველაფერი უნდა გაშენდეს, ისიც, ესეც, იმ თეთრი ჯიშებიდან რა უნდა გაშენდეს. არჩევ, მაგალითად ავარჩიეთ მე ჩვენ, ესე ვთქვათ, მარტივად ვთქვათ, ქაწითელი, ხო? ქართული ვარიანტი. შემდეგ აუცილებლად უნდა შეარჩიო შენ საძირე. ანუ ეს საძირი არის საქართველოს ეძახიან მწარეს.
ანუ საძირი არის ძალიან აუცილებელი კომპონენტი, სწორად შერჩეული საძირე. აქ ლაპარაკი რაზე არის, რომ ამყნობ მოკლედ შენ ზღვას რა. არის რაღაცა საძირეები, რომელიც კონკრეტული ტიპის ნიადაგს, კონკრეტული საძირე შესაბამება, სადაც მეტი კირია, მეტი სიმჟავეა, მაგალითად იმას სხვანაირი, სადაც მეტი ნესტია მიწაში, სადაც საძირე რაში გამოიხატ რა არის საძირე? საძირი არის აი მაგას ვიძახი ხარ, რომ საძირი არის გააქვს ვაზი და ამ ვაზს შენ ამყნობ სხვა ვაზზე, ანუ ამერიკულ ვაზზე, ესე ვთქვათ რა, რომელიც იცავს კონკრეტული იმისგან რა ქვია, მავნებლისგან. ლაპარაკი არის ფილოქსერას. ეს ფილოქსერა გავრცელდა საერთოდ სოფლიოში ამერიკიდან შემოვიდა, როდესაც დაიწყო ეს გემებით გადაზიდვა, გადმოზიდვისთვის, შემოყვა ამ გემებს. ანუ როცა გაჩაღდა ვაჭრობა ერთმანეთს შემოყვა, გავრცელდა მე თელს ევროპაში, საქართველოშიც და ეს მოკლედ რო ვთქვათ, ეს ფილოქსერა მრავლდება ვაზზე თვითონ და ალპობს. ანუ შენ შეგიძლია მე პირდაპირ ეს ამოიღო ვაზი, დარგული ვაზი, მიწიდან და გადააგდო. ანუ არსებობს ფოთლის ფილოქსერაც, არსებობს ფესვის ფილოქსერაც, ანუ ვაზის ფილოქსერა და ძალიან საშინელი რაღაცა არის. შენ ვერ წარმოიდგენ რა გზა გამოიარა მე-20 საუკუნეში, რას არაკეთებდნენ, რომ ეს ფილოქსერა დაჟე აფეთქებდნენ მიწებს, რომ ეს ფილოქსერა გაენადგურებინათ, 1000 რაღაცა ცადეს, ანუ ბაქტერია ის არის კი ცოცხალი ორგანიზმია, რომელიც მრავლდება, ანუ თვითონ ძალიან სწრაფად და აქვს რაღაც ისინი რა ქვია, საცეცებია. და საბოლოო ჯამში რა მოვიგონეთ? საძირე. ანუ ეს საძირე აღმოაჩინეს, რომ ამერიკაშიც არის ფილოქსერა, მაგრამ ამერიკაში არაფერი არ ემართება, იმიტომ რომ ის საძირე, რაც არის, აქვს იმუნიტეტი ამ ბაქტერიის მეთქი ამ ფილოქსერას მიმართ. და დაიწყეს ამ საძირეების გამრავლება, გამოყენება და ის საძირე იმის მიხედვით სად იყო გაზრდილი თავის დროზე, ანუ ზოგი კლდეზე იზრდება, ზოგი რა ტიპის ნიადაგზე იზრდება. ანუ ამ საძირეს დღეს ჩვენ საქართველოში ხმარობთ ამერიკულ საძირეს. ყველა აბსოლუტურად ხმარობს. ვინც არ ხმარობს, რისკზე მიდის, რომ ფილოქსერა გაუნადგურებს. რა საინტერესო, ეს საერთოდ არ ვიცოდი ხა. ეს და საქართველოში მწარეს ეძახიან და ეს მწარე არის ძალიან ბევრნაირი და არასწორია რომ მწარეს ეძახი არის. ანუ ჩვენ ვდებთ ასე ვთქვათ, უხეშად ვთქვათ ამ საძირეს ამერიკული ჯიშის რაღაცა ვენახი ჩადის იმაში და მაგაზე ვამყნობთ უკვე ჩვენი ჯიშის ყურძნებს. კი. ვაუ. ანუ იღებ მაგალითად ჩვენ ხაწითელის ანუ შენ როცა არჩევ მიწას, მე შენ აკეთებ რა თქმა უნდა იმის ანალიზს, როგორი ნიადაგი არის, პლუს როგორი საძირე შეესაბამება ამ ნიადაგს. ოკეი, შემდეგ შენ ახლა დამყნობას და იმას ვერ დაიწყებ, იმიტომ რომ ამას ჭირდება დიდი დრო და რესურსი და არსებობს სპეციალური ცენტრები ამის სოფლიოში, დიდი, ცნობილი, რომელიც ამ საძირეებზე გიმყნობს ამ იმას რა ქვია ვაზს და უკვე დამყნობილი გამზადებული დასარგავად ჩამოდის და მე შენ ან საქართველოშიც არის ესენი, მაგრამ სამწუხაროდ არ არის მაღალი დონის და ნუ ჩამოდის ამ იმაში რა ქვია ეს გამზადებული უკვე დასარგავად საძირეზე დამყნობილი ვაზი. შენი ვაზს უგზავნი იმათ იქ, რომ იმათმა დაგიმყნონ შენ და ჩამოვიდეს საქართველოში? თუ იმათ თავისი აქვს? იმათ თავისი უკვე აქვს. აი მაგალითად საქართველოში ძალიან პოპულარული არის ახლა იტალიური სამყნობია, რუშედო ქვია თუ სწორად მახსოვს და აქვს საფერავის რაღაცა საფერავი აქვს წაღებული მოკლედ და არა მარტო საფერავი, ხაწითელიც აქვს და შემდეგ და ის უკვეთავ შენ იმათ იქ და ისინი გიმყნობენ, შენ იმის მიხედვით რა როგორც თქვით რა ნიადაგი აქვს იქ არჩევ საძირეს, საძირებს სახელები აქვს. როგორი ზრდა აქვს ამ საძირეს, მაგალითად ძლიერი ზრდა, ესეთი რომ აი უცები დგამს ფეხს და ძალიან სუსტი ზრდა, საშუალო სიძლიერის ზრდა, ამტანობა გვალვის მიმართ, ამტანობა ნესტის მიმართ, ამტანობა კირის მიმართ, ანუ ცარცის მიმართ, რეზისტენტულობა იმის მიმართ, ამის მიმართ. აი უნდა გამოვიწეროთ ეს საძირე. ესე იგი პირველი ეტაპი არის, რა თქმა უნდა, ბიოქიმიური ანალიზი მიწის, მერე ვაკეთებთ ამ მიწის შეძენას, მერე ვაკეთებთ გამოწერას ამ საძირის, შემდეგ საძირეს, ანუ შემდეგ უკვეთავ მოკლედ შენ მიდიხარ ამ სამყნობ მეურნეობაში და
უკეთა ამ დამყნობილ, ანუ საძირეს დამყნობილ ვაზის ნერგს. ესე იგი ასე აკეთებს ყველა, ხო? ყველა. ვაუ. თითქმის ყველა, კი, აბსოლუტური უმრავლესობა და მეც მასე გავაკეთებ საკუთარი ვენახის გაშენება. ესე იგი გავაკეთეთ, ჩვენ გავიარეთ ეს ეტაპები, რამდენი ხანი ველოდებით მოსავალს? პირველი ნიშანი ქვია მაგას, ნიშანი პირველი ყურძენი რომ მოგცეს, შევა მეორე წელსაც მოგცეს, მაგრამ 3 წელია საერთოდ, მე-3 წლიდან უკვე იძლევა ვაზი მოსავალს. თუმცა მისი ხარისხი როგორც წესი არის დაბალი. ანუ არ არის მაღალი, იმიტომ რომ აუცილებელია რომ ვაზმა ფესვი გაიდგას მიწაში ღრმად. ასე ვთქვათ და დაიმკვიდროს თავი მიწაზე და შემდეგ პერიოდში მე-4, მე-5, მე-6 წლიდან უკვე ისე, ანუ წარმოვიდგინე 6 წელი დაახლოებით, ესე ვთქვათ. უნდა გაჩერდეს ფული რა, ასე ვთქვათ, 6 წელი და მერე კიდე ხა რო წამოვა ეს ფულიც განა რამდენი არის ROI, რამდენი აქვს return on investment. აი ეს ერთი საძირე დაახლოებით არის 5 ლარი ღირს, ანუ ერთი ცალი ძირი რო დარგო, მეგონები საშუალო ფასს. საძირე, მიწა, მოვლა და არის გავიდა 5 წელი მაგალითად და სულ ხარჯი არის მაგალითად, ხო? სულ ხარჯია. მერე რო წამოვა რაღაცა უკვე ნორმალური ხარისხის, უკვე რო გაიყიდება ისეთი ღვინოს რო აწარმოებ. რამდენი იქნება პროცენტული დაბრუნება წლიური იმ შენს ჩადებულ თანხაზე? დროთა განმავლობაში პირველივე წელს, რა თქმა უნდა, შენ ამას ვერ ამოიღებ ამ თანხას. დაახლოებით თუ ყველაფერი წავიდა გეგმის მიხედვით, ანუ რამდენი ჰექტარი გაქვს ამასაც გააჩნია, რამდენი ადამიანი უვლის, იმიტომ შენ თუ ხელფასებიც უნდა იხადო ამის პარალელურად, ეს ძალიან არაბიუჯეტური რაღაც გამოდის. ხო და იმის მიხედვით რამხელა მიწა გაქვს, იმის მიხედვით და რამდენს აწარმოებ, იმის მიხედვით უნდა თვალო შენ ეს, ანუ შენ უნდა გათვალო რომ თუ გინდა რომ კონდეს ისე რომ ანუ შენთვის საკმარისი თანხა შემოგივიდეს 7 ჰექტარი უნდა თვალო ალბათ რომ კონდეს დაახლოებით ეს მიწის ნაკვეთი რომ წლიდან წლამდე შენ ყიდო აქედან ღვინო და რამდენს დაწერს წელიწადში 7 ჰექტარი მე-5 წლიდან კი ბატონო აი ესე უფრო კონკრეტულად ვიტყვი 7 ჰექტრიდან ჰექტარზე შენ შეგიძლია საშუალოდ ანგარიში 7 ტონა, ანუ 7-ჯერ 7, ესე ვთქვათ. ნუ ვთქვათ 50 ტონა. გაქვს ყურძენი ამ 7 ჰექტრიდან მოწეული, აღარ ვიცახი რომ შეიძლება დაისეტყოს, შეიძლება ის მოხდეს, შეიძლება გაგიფუჭდეს ბევრი წვიმების გამო, შეიძლება ეს ფილოქსა გავრცელდეს 1000 რაღაც, ხო, შეიძლება საქართველოში მოკპარონ ვანდალიზმის ფაქტებიც ხშირია და ასე შემდეგ. თანდევი რისკები სულ აქვს. 50 ტონა, 50 ტონიდან შენ უნდა დათვალოს 0 ფაქტორია ესეთი 0.7-ზე უნდა გაამრავლო, რომ 0.7 გაქვს გამოსავალი წვენი, ანუ თუ გინდა უფრო დაბალ 0.65-ზე საერთოდ, მაგრამ მარტივი და სანგარიშებული იყოს 0.7 ვთქვათ. ამის ამდენი გაქვს ღვინო შენ. და აი ეს ღვინო რაც გაქვს, მე იმის მიხედვით რა ადგილია, იმის მიხედვით რაში აძველებ, ანუ მარტო რეზერვუარში აძველებ, ანუ უჟანგავ ფოლადში, რაც ქვევრის ღვინოს აკეთებ. 40000 ლიტრი დაახლოებით. სადღაც ესე კი 40000 ლიტრი. 40000 ლიტრი სადღაც არის პლუს 40000 ბოთლი. 40000 ბოთლი არის. ამისი ბოთლის ღირებულებათ ყველაფრით თავისი მარკეტინგით, ანუ ეტიკეტით, ბოთლით, საცობით, ყუთით, ვენახის მოვლით რამდენი რაღაც ჩამოთვალეთ ხო ვენახში ყველაფერს შეწამვლით გასხვლით იმით ამით ყველაფრით და პლუს ამას თვითონ უკვე ღვინის დამზადებით ანუ იქ ხო ენდენიც იხარჯება წყალი იხარჯება ძალიან დიდი რაოდენობით და ბევრი რაღაცა იხარჯება დაახლოებით ჩვენ უნდა გათვალო რომ ხარჯი გექნება ბოთლზე გააჩნია კიდევ ანუ რას აკეთებ თუ კასშიც ავარგებ კასს აქვს დიდი ხარჯი ანუ ერთი კასი ღირს 2000 ევრო პირობითად ვიძახი ამ ციფრს და ეს კასი 4 წელია მარტო გამოყენებადი ანუ 500 ევრო გიჯდება ერთი ჩასხმა მარტო 225 ლიტრი ღვინო ანუ ლიტრზე სადღაცა 2 მარტო დაახლოებით ევრო ნახევარი 2000 ევრო არ ღირს და იმიტომ ევრო ნახევარი ანუ სადღაცა არის მარტო კასრის ხარჯი ანუ წარმოიდგინე ტოტალი რამდენი გვაქვს ხო ტოტალი გვაქვს დაახლოებით სადღაცა 12 ლარი უნდა იანგარიშო ალბათ რომ 12 ლარი ჯდება
უხეშად რო ვთქვათ, ერთი ბოთლი ღვინოს წარმოება. უხეშად. ძალიან უხეშად, რა თქმა უნდა. მეტყვი რომ ჩვენ ვიცით საწარმოები, რომლებიც 10 ლარად ყიდიან ბოთლს საერთოდ, ხო? იმიტომ რომ ხარჯი აქვთ, მაგ ფასში ყიდიან და უფრო იაფადაც მინახავს და საერთოდ ხო როცა ვენახი შენია, ამიტომ მას ვიძახი და როცა შენ ამ კასრებში აძველებ. ეს კიდე როცა ვენახი შენი არის, ხო? ჩვენ იმას ვამბობთ და იჯარით როცა გვაქვს, ხო, კიდე უფრო იჯარით როცა გაქვს, შენ გეხსნება გაშენების ხარჯი, იმიტომ რომ უკვე გაშენებულია იქ ვენახი. უკვე არის, შენ დიდი ალბათობით მოვლის ხარჯის იმას გეხსნება, იმიტომ რომ საქართველოს არის ესეთი ქვეყანა, რომ თბილისში უნდა იყო მოკლედ თუ ხარ შენ ვერ გადახვალ სადღაც ლეჩხუმში და ცხოვრებლად 2 ჰექტარი ვენახის გამო. სამწუხარო რეალობაა ესეთი. არა და ძალიან კაი იქნება. ძალიან კაი იქნება და მაგრამ ვერ იცხოვრებ. ძალიან მაგარი ადგილი. მე აუცილებლად დაგეწყებ პრობლემები შეგექმნება მოკლედ ვთქვათ. მოდი იცი რა არის ვისაუბროთ მაღალი ხარისხის ღვინის წარმოებაზე საქართველოში. მე ზოგადად ყოველთვის მიყვარს ხარისხი და ძალიან მაინტერესებს აი ღვინოსთან დაკავშირებით მე მქონდა საუბარი სხვათა შორის ჩემ მეგობართან რომელსაც ვეუბნებოდი რომ მე მაინტერესებს თუ საერთოდ არის რაციონალური და საინტერესო რომ აწარმოო საქართველოში პრემიალური ღვინო. ოღონდ მე არ ვამბობ მაგალითად რაღაც სუპერძვირიან ღვინოებზე, ჩემი აზრით ეს არ არის ჩემც არ არის საინტერესო, რომ ეს საერთოდ ძალიან ცოტა ადამიან მაგას ინჯოს, რომ იყოს შედარებით ძვირიანი ღვინო, მაღალი ხარისხის და ჩვენ მეგობარმა თქვა რომ თითქოს და საქართველოში პრემიუმ ღვინოს გაკეთება შეუძლებელია თვითონ ხარისხის თვალსაზრისით, მაგრამ მაინტერესებს შენი აზრი. არ არის შეუძლებელი, შესაძლებელი არის. ბევრ რაღაცაზე დამოკიდებული ესეც, აი რო თქვით ადგილი მაგალითად. რაში გამოიხატება საერთოდ პრემიუმ ადგილმდებარეობა? ანუ რას გაძლევს შენის იქაური მიკროკლიმატი? ეს არის პირველი. ადგილმდებარეობა. ადგილმდებარეობა. მაგას რა ქვია მეორენაირად გეოგრაფია? მიკროზონა რა. მიკროზონა, ხო. მიკროზონა და მანავის მწვანე. ხაშმის საფერავი. სუსტად. ხო, მაგრამ როგორი რაღაცა იცით, ჩვენ ახლა ვართ გორკის ქუჩაზე, მაგრამ გორკის ქუჩაზე ვართ კონკრეტულ შენობაში. ეს კონკრეტული შენობა არის შენი მიწა და ხაშმი რო აიღო ზოგადად, ხაშმია ზოგადად ეს ესე ვთქვათ, ეს ქუჩა სიტყვაზე ვიძახი, ხო? ამ და ყველა შენობა ერთმანეთთან განსხვავდება ამ ქუჩაზე. ესე არის იქაც, ანუ იქ შენ უნდა არჩიო კონკრეტული მიწა. ანუ შეიძლება აი აქ რომ ესე ახლა ჩვენც რო ხალიჩა დაგებული ესეა და აქ მერე სხვა მიწა მოდის გვერდზე. მერე იმის გვერდზე სხვა მიწა მოდის. უნდა აურჩიოს საუკეთესო ხალიჩა. შენ რა გინდა რომ გააკეთო რა? არა, აი თუ გვაქვს აქცენტი, აი მინდა რომ ვაწარმოო პრემიალური ღვინო. და გვაქვს ეგ მიკროკლიმატი, იმ მიკროკლიმატშიც ვარჩევთ ესე იგი საუკეთესო ადგილს, იმ მიკროკლიმატში, რომელსაც ყველაზე მეტად გამოიხატება ის მიკროკლიმატი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. შემდეგ რას აქვს კიდე? მე ვიცი რომ პორტუგალიიდან აიმპორტებენ საქართველოში ერთ საწარმოზე ვიცი ყოველ შემთხვევაში ასე, პორტუგალიიდან რო აიმპორტებენ corks. ხო. ჩვენც პორტუგალიური კორკი გვაქვს. ხო. კიდევ აი პორტუგალიური კორკი არის პრემიუმი თუ არ არის? კი. ოკეი. შემდეგ იქაც წარმოებელს. იქაც წარმოებელს, იქაც უნდა შევარჩიოთ. არის ესე რომ ვთქვათ პორტუგალია. კი, კიდე ესპანეთიც არის, იქაც არის, მაგრამ პორტუგალიაში არის ისე კულტურა არის თელი, ხო, სასწაული. და აი კიდევ რისგან შედგება პრემიუმი ღვინო? არის რაღაცა ჯიში, რომელსაც შეიძლება ვთქვათ, რომ ეს პრემიუმ ჯიში არის რაღაცა? კი, არის ძლიერი ჯიშები, ინტერნაციონალურ ჯიშებს ვეძახით ჩვენ მაგას, მაგრამ ისე ფრანგული საფუძვლები აქვს. შარდონე, ჩემი საყვარელი. ახლა მინდოდა მეთქვი, ჩემი საყვარელი ღვინო საერთოდ რაც კი გამისინჯავს ხორებაში არის შარდონე. შარდონე ზუსტად. და საქართველოშიც მოდის ხო შარდონე. ჩემი ერთ-ერთი არ ვიცოდი შენი საყვარელი შარდონე იყო თუ შემდეგ ჯერა შარდონეს წამოვიდა, ჩვენ ძალიან კარგი შარდონე გვაქვს და უბრალოდ ნუ ახლა რაღაც მაგალითად ხიხვიც მომწონს გას, მაგრამ უბრალოდ შარდონე არის აი ჩემთვის კი, შარდონე ეს არის ხო, მაგას დღეს შენთვის რო ესე ბევრისთვის არის ეს რაციონალურად მოაზროვნე ხალხმა გადაწყვიტა, ან ვინც ვერ გადაწყვეტა, გადააწყვეტინეს მარკეტინგით და მთელი იმით, რომ ამბობენ რომ შარდონე ძალიან კარგი მოდის საქართველოში. არ მოდის ძალიან კარგი, ინტერნაციონალურ ჯიშებს საქართველოში არ მოდის კარგი კლიმატის გამო. ჩვენთან არის ძალიან ცხელი კლიმატი. კარგი შარდონე მოდის საფრანგეთში თავისთავად, ხეობები, ლუარის ხეობა მაგალითად, სადაც არის მოკლედ ოკეანის კლიმატი.
ღამის ოკეანე სიციო, უხდება აბა რა, შარდონეს. სადაც არის მაგალითად ღამის სიცივე. ღამის ბრიზი, აი ეს აძლევს სიგრილე აუცილებლად ჭირდება თეთრ ყურძენს. მარტო მზე არ ჭირდება, ის მზე შაქარს კი აგროვებს, მაგრამ მზესთან მარტო შაქარი არ ასოცირდება, ასოცირდება სიცხე. კარგი, შარდონე ესე გადავხაზეთ მაშინ, იმიტომ რომ თუ საქართველოში ვერ მოვიყვანთ იდეალურ შარდონეს, ვერ მაშინ გადახაზვა არასწორია, უბრალოდ მე ვიძახი, რომ იმდენად მცირე ფართობზე მოდის ეს კარგი შარდონე. ნუ საქართველოშიც არის კლიმატ ადგილი, სადაც კი, სადღაც ჩვენ ვაკეთებთ მაგ ადგილიდან ძალიან კარგ შარდონეს. სხვათა შორის სად არის, ცი ვერც წარმოიდგენ, ალბათ, რომ იქ შეიძლება ღვინოს ერთად ხაშურს ეკუთვნის. ხაშურში სად? დედაჩემის მხარე ხაშური. წაღული თუ გაგიგია სოფელი არის, წაღული ქვია. წაღული არ ეს არის თლად ხაშური არ არის, ეს არის პატარ-პატარა სოფლებია და მე იქ ოკუპირებული საზღვარიც არის და იქ არის 900 მეტრზე არის საშუალოდ ვენახი გაშენებული ზღვის დონიდან, სხვათა შორის ეს ვენახისთვის საკმაოდ მაღალი არის, რაც მაღლა ვენახი ზღვის დონიდან, მით უფრო გვიან მწიფდება, იმიტომ რომ უფრო ზღვის დონე განაპირობებს დამწიფების რაციოს წესო ვთქვათ და ჩვენ ეგ გვინდა ზუსტად რომ იმაში რა ქვია 2 აგვისტოს არ კონდეს რთველი პირიქით დამწიფდეს 20 სექტემბერს ნელა დამწიფდეს სიგრილე იყოს სიმჟავე კონდეს თავისი იმ შარდონების დამახასიათებელი არომატი კონდეს გემო კონდეს კარგი დაუბრუნდეთ პრემიუმ ხარისხის ღვინის წარმოებას ესე იგი ჩვენ ესე იგი ჯიშს როგორ ვარჩევთ ჯიშს არჩევ მისი თვისებებით ანუ თვისებებში გულისხმობ მე იმას რომ რა ძლიერი რა პოზიტიური მხარეები აქვს აქ იგულისხმება როგორც ორგანოლეპტიკური ანუ რომ სინჯავდო რომ მოგწონს გემოზე და ეს სრული სხეული საფერავი მაგალითად ხო საფერავს ფერი რო აქვს რო ძალიან ინტენსიური ფერი ეს დავარგებადი ანუ არის ჯიშები რომელიც არ არის დავარგებადი ანუ ვერ დიდხანს ვერ დააძველებ იმას. ოშო ეს საფერავსაც რო შევეხეთ. აი ზოგადად საფერავი მაინც და მაინც ჩემი ღვინო არ არის, მაგრამ ხაშმის საფერავი მართლა გამისინჯობს და აი ძალიან მომწონებია მართლა. აი რამდენად მნიშვნელოვანია ეს მიკროკლიმატი რამხელა. კი ზუსტად, ანუ ეს საფერავი ერთი ფაქტორია მაგრამ მე როგორ თავიდან რო ვთქვი ადგილმდებარეობაც ანუ ეს ხაშმის მიკროზონა მაგალითად იმიტომ იქ სხვანაირი საფერავი მოდის. ყვარელში სხვანაირი საფერავი მოდის და მუკუზონში სხვანაირი საფერავი მოდის. პირობითად ვიძახი რა და მუხრანში კიდე სხვანაირი მოდის. ქართული ღვინოებიდან მე ძალიან მიყვარს წინანდალი და ზოგადად ცოტა მოტკბო არის ისეთი, ნუ ჩემთვის გემრიელი სადესერტო ღვინო არის ალბათ. სადესერტო ალბათ ცოტა ცუდი ნათქვამი, რომ სადესერტო ტკბილი ღვინო უნდა იყოს. არა, ხო ალბათ არა, ნუ მოკლედ ისეთი მე ამიყვარს ბევრი დალევა. მე მაგას სადესერტოს იმას გულისხმობ, რომ კი არ ჩასკდა ამ იმაში. ხო, აი მაგას გულისხმობს დესერტში. ხო და მე მაინტერესებს აი წინანდალი მინდა რომ ვაწარმოო პრემიუმ ღვინო წინანდალის. არის შესაძლებელი ეს რომ გაკეთდეს? ალბათ არის კი. და რაში უნდა გამოიხატებოდეს მისი პრემიუმი? მე რომ მკითხო, მე რო კაცმა მკითხოს, მე კახეთში არ განვიხილავ თეთრ ღვინოს, ანუ საერთოდ არც წინანდალში განვიხილავ და არც იმიტომ რომ მე ვიცი ბაზრის მოთხოვნა რა არის მე ჩემი სურვილია რომ ეს ღვინო ვყიდო მე გერმანიაში, საფრანგეთში, ამერიკაში და მე ვიცი რომ წინანდალი ძალიან გამიჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება საქართველოს კვალობაზე ძალიან კარგი გავაკეთო. სიტყვაზე ვიძახი, მაგრამ იქაურ იმან გაუწიოს შენი თქმის არ იყოს შარდონეს კონკურენცია პირობითად. სოვინიონ ბლანს უნდა გაუწიოს კონკურენციას, ვერ გაუწევს. იქიდან გამომდინარე, რომ არ აქვს ის და არა მარტო სოვინიონ ბლანს და შარდონეს ყოველთვის ცნობილები ვთქვი. არ აქვს ის ჯიშური პოტენციალი ამ რქაწითელს, რაც აქვს იმ ჯიშებს მაგალითად, რაც ვთქვით, ადგილს არა აქვს კლიმატის გამო ესეთი პოტენციალი. ესე იგი წინანდლიდან არ გამოვა ესე თუ და მიუყვებით შეიძლება ბევრგან არ გამოვიდეს. აი რომელი მე მაინტერესებს ფორმულა. აი მე მინდა მე დავაფუძნე საქართველოში ყველაზე ხარისხიანი სტომატოლოგიური კლინიკა. მე მინდა ვაწარმოო ყველაზე ხარისხიანი ღვინო. სწორად შერჩეული ჯიში. შემარჩევინე, აი ხა შევარჩიოთ ჯიში. შევარჩიოთ საფერავი მაგალითად. იმიტომ ჩემთვის საფერავი არის უალტერნატივო. ადრე
10 წლის წინ ძალიან ისე ვიყავი განწყობილი საფერავის მიმართ, ვაღიარებ. აფსა რაღაცა რომ რა საფერავი. ძალიან ძიმია ის არის, ეს არის რაღაცებს, მოკლედ გაქვს ხოლმე ესეთი ცხოვრებაში პერიოდები, ბოდავ რაღაცებს. ხო და ეგეთი პერიოდიც გამომივლია, მაგრამ ნუ საფერავი არის ჯიში, რომელიც არის სრულყოფილი, ყველანაირი კუთხით, ანუ არის დავარგებადი, ანუ შეიძლება 5 წელი დააძველო, 10 წელი დააძველო. ეს არის საფუძველი, დაძველების პოტენციალი არის საფუძველი, იმის რომ დიდი ღვინო ვაკეთო. ანუ აი რაღაც ხო არის ჩვეულებრივი ნახატები და რაღაცა მონუმენტური ნახატებიც არის, ხო, რაღაცა რომ აი ხალხი მიდის და საათობით უყურებს. ეს არის ღვინის შემთხვევაშიც, რომ ხო, ეს არის ღვინის შემთხვევაშიც, რომ რაც უფრო ძველდება ღვინო, მით უფრო საფუძველი არის ეს რა. ერთი წლის ღვინო, ერთი წლის მერე რო ღვინო კვდება, იმისგან შენ მონუმენტურს ვერ გააკეთებ. ანუ საფეროს აქვს ეს ძალიან დიდი პოტენციალი, სრულყოფილი გემო, ჯიშური, ანუ სპექტრი, ყველაფერი ფერი, აბსოლუტურად ყველანაირი, ანუ ფენოლების რაოდენობაში გამოიხატება ეს, ანუ დაძველების პოტენციალის უკან დგას ეს ფენოლების მაჩვენებელი პოლიფენოლები, ანუ ეს. ოკეი, შევარჩიეთ საფერავი. შევარჩიეთ მიკროკლიმატი, რომელიც შევარჩიეთ. შევარჩიოთ საფერავის ახლა კარგი ზონა ესე ვთქვათ. თუ ესე რაღაცა ყველას თუ ვითამაშებ. ხო, ვითამაშებ. შევარჩიოთ კარგი ზონა. ნიადაგი, ანუ რა ტიპის ნიადაგი ჭირდება საფერავს, რომ ზონას მაგის მიხედვით არჩევ პირველ რიგში. ანუ რომ რა მიწაზე ზდიან იმას ყურძენს, ხო? წინანდალში შეიძლება ახსენე. წინანდალში ჩემი აზრით მე უფრო მომწონს საფერავი, ვიდრე აი წინანდალს რო ეძახიან ღვინოს, ანუ ის რქაწითელი მწვანის კომბინაცია არის წინანდალი. მე უფრო მომწონს საფერავი წინანდლის. და წინანდალში ხომ შეიძლება რომ ვიღაცამ გაჩუქოს მიწა, ან ძალიან იაფად ჩაგივარდეს ხოლში და თქვა რომ მიღირს ვიყიდო. სიტყვაზე ვიძახი, მე რომ ვიყიდ იმიწას. წინანდალში ვაკეთებ საფერავს. იმიტომ რომ წინანდალში ძირითად შემთხვევაში არის მძიმე თიხამიწა. ოკეი. ანუ მძიმე თიხამიწა არის ან თიხა არის ანუ მძიმე მიწების კატეგორიაში გადის. და კირიანი მიწას არის და ეს ძალიან უხდება წითელ ყურძენს. შემდეგი ეტაპი რას ვაკეთებთ იმისათვის რომ ეს იყოს პრემიუმი? ის პერიოდი რაც თქვით რომ გავა, ანუ კარგ საძირს, სწორ საძირეზე შევარჩიეთ, სწორად გავაშენე აუცილებლად ვენახს. საქართველოში ვენახს აშენებდნენ მთელი ეს პერიოდი და აი ეს ხალხი ვინც თავისს აშენებს ვენახს, ხო? აშენებს არასწორად, ანუ არასწორ გაშენებაში პლანები რო ქვია? ხო, ანუ რიგები რა. დარწმუნებული ვარ, რომ მინიმუმ ფოტოები ხო აქვს ნანახი, რო უყურებ იტალიის ვენახებს და სულ ესე რო არის აქედან პირველი ვაზიდან ბოლო ვაზს რო ხედავ იქ რა. აი ესე რო არის ერთ ზოლში ყველაფერი. საქართველოში აბა გადი კახეთში და იქ იმას სულ დაგრეხილი ეს ვენახები, გადასული, გადმოსული. იქიდან გამომდინარე ეს რომ არასწორად არის გაშენებული, არასწორად არის მერე მოვლილი. გაშენებაში არასწორად გულისხმობ, რომ ძალიან შორს არის ვაზები დარგული. თავიდან ვენახს რომ რაღაცა ვენახის დარგვაზე რომ მივიდა საქმე და რო ვაშენებდით, ძირებს შორის მანძილი იყო დაახლოებით 50 სანტიმეტრი. ანუ წარმოიდგინე რა ცოტაა, 50 სანტიმეტრი არის 9 მეტრი ძირებს შორის. მაგრამ საშუალოდ 80 სანტიმეტრი რო აიღო, არის იდეალური დაშორება ძირებს შორის. საქართველოში ამდენი არის ტრადიციულად მიჩნეული 1.5 მეტრი, ანუ ხო და დიდი დისტანცია. ხო, დიდი დისტანცია და მე აქ იძახიან რომ ჰექტარზე რამდენი გაქვს მოსავალი. გაიგე და ჰექტარი არის 10000 კვადრატული მეტრი და 10000 კვადრატულ მეტრზე რამდენი ვაზი ძირიც გაქვს ისა, ხო და იმის მიხედვით თვლი მოსავალს. აქ რომ მეუნებე რომ ჰექტარზე ჩემთან მოსავალი არის ძალიან დაბალი 5 ტონა, მე ვეკითხები რომ ჰექტარზე შენ რამდენი ძირი ვაზი გაქვს და მე რა ვიცი შენ ანუ ჰექტარის მოსავალს რას ეძახი, ხო? ანუ თუ მივხვდი. კი, მივხვდი რა თქმა უნდა, 9 მეტრში უნდა იყოს დარგული და არის 1.20 დარგული და გასაგებია რომ ყველას გაცილებით ნაკლები მოსავლიანი იქნება შესაბამისად. ხო, ძირზე თუ შენ რო გიძახი რომ მე ჰექტარზე მე მაქვს 7 ტონა კარგი, სწორი განაშენიანება გვაქვს. სწორი განაშენიანება, სწორი მოვლა. სწორი მოვლა. რა არის სწორი მოვლა? სწორი გასვლა. სწორი გაფურჩქნა. ანუ გასვლაში გულისხმება, გასვლა ხომ ვითომ შეხედავ რაღაც მაკრატელი გიჭირავს ხოლში და ამ მაკრატელს რამოდენიმე ერთ ძირვაზე საშუალოდ ესე ვთქვათ 4 დაწკაპუნება მაკრატლის რა, ანუ
4 ჭრა 1 ძირვაზე. ანუ როგორ არის ეგ ორი სიტყვით ვითხარი, როგორ არის 4 ჭრა? მეც არ ვიცი როგორ აი არის. გააქვს მაგალითად ეს ვაზი ხომ წარმოგიდგენია როგორ იშლება, როგორ არის ეს ვაზი, ხო? წარმოგიდგენია, ხო, როგორ არის? ერთი რქა არის რქას ეძახიან მაგას, რომელიც აი მაგალითად ეს არის სადაც ამყნობ. ამ იმას რა ქვია. აი ეს აქ არის მყნობის წერტილი საძირეზე. მე აი ეს არის შტამი უკვე. შტამი არის სადაც იზრდება ეს ვაზი, ანუ სიმაღლეში. ვაზი არის მცენარე, რომელიც შენ თუ არ გასხალი, წავა შეიძლება ავიდეს 1000 სართულზე, ანუ სიმაღლის მოყვარული მცენარე, ლიანა არის. ეს შტამი ხო არის? შტამიდან მერე უკვე აქ არის შტამის თავი, ესე ვთქვა, სადაც ახდენ ფორმირებას შენ. ფორმირებაში იგულისხმება ეს გასხლა. სად შენ რომელი რქა გინდა შენ რომ კონდეს მოსავლისთვის, ანუ საუბარია რომ მე მაგალითად ერთ რქაზე მაქვს ყოველთვის მოსავალი, საქართველოში აქვს შეიძლება 4 რქაც ნახო. ერთ რქაზე მე აი წარმოიდგინე ეს არის შტამის თავი, ეს არის რქა წარმოიდგინე, ხო? აქ არის კვირტები. ანუ აი ნახე ერთი კვირტი, ორი კვირტი, თითო კვირტიდან უნდა იანგარიშო საშუალოდ 1 ან 2 მტევანი გექნება მოსავალი. 1 მტევანი საშუალოდ არის 200 გრამი, პლუს მინუს, ხარ ხაწითელი 200 გრამი არ არის, ხაწითელი შეიძლება 500 გრამიც იყოს. ჯიშს გააჩნია. ანუ ხო, 200 გრამი. ტრადიციულად მიჩნეულია, რომ 8 კვირტზე რომ გასხლა, ანუ ეს რქა რო იყოს 8 კვირტი რო კონდეს, ხომ? ეს არის ყველაზე ნორმალური, არც ბევრია, არც ცოტაა და ეს იწვევს ამ რაღაცა 8-7 ტონას ჰექტარზე მოსავალს. ხო, მაგრამ მე ჩვენ უფრო ცოტაზე ვსხავთ, 6 კვირტზე გვაქვს გასხლული ეს ვენახი, ანუ უფრო დაბალმოსავლიანია, რაც უფრო წინაპირობა კიდევ რო ახსენე, რაც უფრო დაბალია შენი მოსავლის რაოდენობა, მით უფრო მაღალია ხარისხი. ანუ იმიტომ რომ აი ეს თელი რაც თქვით ეს თელი მიკროფონის შტატივი და ეს ჩვენი ვაზი აქ ეს რაც უფრო შენ ამას მეტ მოსავალს აკიდებ, მით უფრო გაუჭირდება გემრიელი რატომ იცი? იმიტომ რომ აქ ხო მუდმივად აი ეს წვენი მოძრაობს, წყალი მოძრაობს, ასე შემდეგ ეს მინერალური ნივთიერებები რაც ვაში ნაწილდება ნაცვლად იმ 6 კვირტის და ნაწილდება 20 კვირტზე. და წარმოიდგინე ხა სად როცა ღარიბმა ოჯახმა ცუდი შედარებაა, მაგრამ სად ჩვეულებრივმა ოჯახმა 3 ბავშვი გამოყვებოდა, სად 15 ბავშვი რო გამოყვება, ხო? მერე აკლებ 15-ზე ანაწილებ, ხო, ამას ყველაფერს. ესე არის ვაზიც. მოსავლიანობის კონტროლის შესაბამისად, სწორი გაფურჩქნა არის ფოთლების შეცვლა. საქართველოში მე მინახავს, რომ ამ ოპერაციას რატომღაც აკეთებს ყოველთვის ქალი აკეთებენ, ესეთი ტრადიციაა საქართველოში. არა და ქალი იმიტომ რომ ჭირდება სწრაფად გააკეთონ, ხო ხტები და არ აენჭებენ უპირატესობას. კი არ ვაკნინებ მე ქალის პირიქით მე ყოველთვის მირჩევნია, როცა ვენახს ეხება და მარანში მუშაობას ეხება საქმე, ყოველთვის მირჩევნია, რომ ქალი გოგო ან ქალი მყავდეს რაღაცა ბევრი იქიდან გამომდინარე, ხო და გაფურჩნა კი ისინი პუტავენ. ანუ გაფურჩნაში წარმოიდგინეთ მის შეჭრა ეხა რა, რომ შენ ეხა მოხვიდე ჩემთან და მე შემაჭრევინოთ, ხო შეიძლება რომ აღარც სამოგივიდეს მე ხო? სიტყვაზე ვიძახი, იმიტომ რომ არ ვიცი ამის კეთება. იქაც არსებობს კონკრეტული ის რა ქვია, ფოთლის შეცვლის ეს ფოთოლი რა არის? ფოთოლი არის რომელსაც ხდება ფოტოსინთეზი. ფოთოლი არის რათა ეხმარება მზისგან თავდაცვაში, ანუ რომ არ დაიწვას მტევანი. ფოთოლი არის რა? რომ შაქრის დაგროვება ხდება ფოთლის ხარჯზე. ფოთოლი რაც უფრო მეტი გაქვს, მით უფრო კარგად იგროვებს შაქარს. ამიტომ პრაქტიკულად ფოთოლის შეცვლა თუ ძალიან არ არის ჩახურული ვაზი, ჩაბურული ამ ფოთოლში, არ ჭირდება თუ აცელი ფოთოლს მხოლოდ ჩრდილის მხრიდან, ანუ შენ უნდა შეხედო ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ვენახს როგორი კუთხით უყურეს მზე. ჩრდილოეთის მხრიდან, სამხრეთის მხრიდან, როგორ გადადის ეს მზე ვენახზე, ხო? შენ რო ხედავ რომ აქედან ამოდის და აქეთ სამხრეთისკენ გადადის, ხო? სიტყვაზე ვიძახი ჩრდილის მხრიდან, ანუ საიდანაც ამოდის და
მთელი დღე ანათებს იქიდან კი არ აცლი ბევრ ფოტოს პირიქით, სადაც მე ჩადის მზე, იქიდან აცლი ძალიან იმ ფოტოს რის შეცვლაც გინდა რა. ჩემ შემთხვევაში ესეა, ანუ ყოველ შემთხვევაში. შეწამლაზე რას ეტყვი? იცი, შეწამლაზე მე მაინტერესებს აი ისევ და ისევ პრემიუმ ღვინის წარმოების ნაწილში ასეც ლაპარაკი. ძალიან მინდა თქვა, რომ ძალიან ანუ შედეგს მოგცემს უკეთეს ეკოლოგიურად სუფთა შეწამლი, მაგრამ იქნება ტყუილი ეს, იმიტომ რომ ეკოლოგიურად სუფთა არის უბრალოდ შენი პირადი, როგორ თქვა, საზოგადოებრივი პასუხისგებლობა, ესე ვთქვათ. საზოგადოებრივი პასუხისგებლობის ნაწილი არის, იმიტომ რომ რაც უფრო მეტ შხამქიმიკატს დაასხამ, რაც უფრო მეტ ჰერბიციდს იხმარ, ანუ ჰერბიციდი არის ბალახის საწინააღმდეგო, რაც ამოდის ვენახში, მოკლავ იქ ეკოსისტემას მოკლავ. მაგრამ ღვინოზე როგორ აისახება ეს? ღვინოზეც აისახება. აისახება იმით, რომ შენ თუ აი მართლა გაზომავ აპარატებით და იქ აღმოაჩენ ჰერბიციდის კვალსაც იმ იმაში. ამას ვიკვლევთ საქართველოში არა. აი ეს ერთ-ერთი იცი რა, ეს ძალიან მაფიქრებს საერთოდ საქართველოში ეს თემა, რომ ღვინოს აწარმოებენ ისე, რომ არც იციან ეს ყურძენში შემადგენლობა ბიოქიმიური, რამდენად ეს შხამქიმიკატებზე მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი კონკრეტულად. რა ვიცი, ახლა იშვიათად ვიღაცა რომ მოიწამლოს ჩვენი ღვინით საბედნიეროდ, მაგრამ გრძელვადიანი ეფექტი ალბათ უარყოფითი ექნება რაღაცა ასეთი. სწორ თემას შეეხე და რა ვიცი მაყურებელსაც და შენს გირჩევ იმას, რომ არ ჭამო ყურძენი ვენახიდან. ხო არ პირდაპირ შეხვალ ყურძენს დაინახავ მწიფეა და იმიტომ რომ მე ჩემი თვალით ბევრჯერ მაქვს ნანახი, რომ რთველამდე 5-6 თვე წამლიან ამ ვენახს რა. და ის საწამლი იქ არის როგორ რაღაცა იცი, თვითოეულ საწამს საშუალებას არის ეს ეკოლოგიურად სუფთა, ანუ ბიოსაწამლის საშუალება არის თუ არის უფრო მძიმე საწამლის საშუალება, ანუ კონვენციალური, ესე ვთქვათ, რასაც ხმარობენ, ხო? იმას აქვს თავისი მოცდის ვადები. ერთხელ რომ შეწამლი შენ რაღაცა კონკრეტული პრეპარატით, ხო? მეორე წამლობა უნდა მოხდეს რაღაცა მაგალითად 30 დღეში, მაგითივე გამეორება და ეს ყველაფერი უნდა დამთავრდეს თველამდე 40 დღით ადრე. თორე ის აქტიური ნივთიერება რაც არის რჩება და შენ რომ მაგას ჭამ, მე პირდაპირ ეს პირდაპირ იწამლები, ხო? ანუ და ძალიან ჩვეულებრივად მაგიტო არის, რომ საქართველოში არის ძალიან ნიშნული კიბოსი. პრემიუმი რო იყოს ორგანული აუცილებელი არ არის ესე იგი არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ ეს ახდენს გარემო environment-ზე და ეს გარემო პირობებზე ახდენს. ეგ არის დიდი მწარმოებლები, აი ცნობილი მწარმოებლების აბსოლუტური უმრავლესობა არის ჩვეულებრივი, ანუ არ არის ეკოლოგიურად სუფთა. თუმცა არის ბევრი, რომელიც არის ეს უკვე შენზეა დამოკიდებული და ბევრი გადადის ძალიან ეკოლოგიურად სუფთა მიმდინარეობაზე. ეკოლოგიურად სუფთა უფრო რთულია შედარებით, იმიტომ რომ რა სხვაობა იცი? ის მარტო შენ რომ აი ალბათ გაგიგია რომ შაბიამნით წამლიან მათ შორის ვას, ხო? ეს შაბიამანი არის ეკოლოგიურად სუფთა, კირი და შაბი ესე ეძახიან, სპილენზიანო იგივე რა. ესე ეძახიან ამას და წამლიან ამ შაბიამნით, ამ იმას და ეს მარტო გარედან რჩება, გაიგე? და შენ რო კონვენციალურ პრეპარატს ყიდულობ, რომელიც არაბიო არის, ანუ ხო? ის შედის შიგნით და შიგნიდანაც იცავს. ანუ მაგას ქვია რაღაცა კურაციული ეფექტი ქვია, რომ გარედანაც იცავს, შიგნიდანაც იცავს ამ იმას დაავადებისგან. დაავადება შიგულისხმება ყველაზე გავრცელებული ნაცრარი ჭრაკი და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ვენახი შეწამოს სწორ დროს. სწორი დრო როდის არის? რაღაცა ის კი არ არის, რომ ორშაბათს შევწამლი და მერე შემდეგი ორშაბათი არის, ხო? ესე არ არის. უნდა უყურო ყოველთვის ამინდის პროგნოზს. ანუ როგორი ამინდია, რამდენი მილიმეტრი იწვიმა. დაუბრუნდეთ პრემიუმ ღვინის წარმოებას. ესე იგი, ჩვენ გადავედით იმაზე, რომ მნიშვნელოვანი არის შევარჩიოთ სწორი ჯიში, მაგალითად ჩვენ შემთხვევაში შევარჩიეთ საფერავი, მეორე არის მიკროზონა და მიკროზონაში კიდევ უფრო კონკრეტული ადგილი, რომელიც არის საუკეთესო თვისებებით. მესამე არის ეს არის სწორი გასხლა, სწორი დამყნობა, სწორი მოვლა, სწორი განაშენიანება, ვთქვით. ესე იგი, სწორი ბიოქიმიური
შემადგენლობისთვის ჩვენ ვითვალისწინებთ იმას, როგორ უნდა მოუაროთ ამას შხამქიმიკატებით დასაშვები არის, მაგრამ ეს უნდა იყოს ალბათ რაღაცა ხარისხიანი შხამქიმიკატები. სხვა შეიძლება მაინტერესებს რომელი ქვეყნიდან არის ესეთი შხამქიმიკატები საუკეთესო მაგალითად. აი თუ აკეთებთ პრემიუმ ღვინოს. ასე თუ მაგას მნიშვნელობა არ აქვს ქვეყნის. იმდენად განვითარდა ეს ყველაფერი, დღეს მანქანას ყველა აწარმოებს და შხამქიმიკატსაც ყველა აწარმოებს. ზითად ხარისხიანი თუ გინდა ეს ადრე იყო კი პრობლემა, მაგრამ ისე ზითადად რა ვიცი გერმანული ბაიერი არის ესეთი. შემდეგი რა არის ახლა მაგალითად ხო დაველოდეთ ესე იგი მინიმუმ 5 წელი, იმიტომ რომ მანამდე პრემიუმი ვერ გამოვა ვერანაირად, იმიტომ რომ ჯერ ახალგაზრდა ღვინო სანამ არის მაგას არა აქვს ისეთი გემოვნური თვისებები როგორც თქვით. მინიმუმ 5 წელი დაველოდეთ, ეს უკვე დროის ხარჯი რაც გვაქვს. წითელს უფრო მეტია. რამდენი? პლუს 10 და 15 ალბათ რომ 10-15 წელი. ანუ აი ის როგორიც ჩვენ გვჭირდება პრემიუმ ღვინო რო იყოს. ხო და ამიტომ ოკეი. დრო შემდეგი რა არის? ესე იგი თვითონ ბოთლირება მაინტერესებს, ეტიკეტირება და შეფუთვა და ლეგენდა. მოდი ამაზე უფრო დეტალურად ვილაპარაკოთ. ლეგენდის შემადგენელი ნაწილი არის ის ანუ შენი სოფხედველობა როგორ რატო აკეთებ ესე მომხმარებელმა უნდა მიიტანო ანუ შენი ფილოსოფია ესე ვთქვათ რომ აი მიტანის რა საშუალებები არსებობს დღეს მიტანის საშუალებები არსებობს რომ მათ შორის ეტიკეტი მათ შორის ან თვითონ ძალიან ბევრ ყველა ნორმალურ იმას აქვს თავის საიტი აბსოლუტურად და იქაც გაშლილია ეს თემა გამოფენები ასე შემდეგ ბოთლირება სხვათა შორის მე ვიცი რომ საერთოდ საქართველოში გვაქვს მხოლოდ ერთი საწარმო რომელიც აწარმოებს შუშის ბოთლს კი ერთი ეს არის თურქული საწარმო ჩემი მეგობარი მუშაობს მაგ საწარმოში სხვათა შორის და მაგას ვიყენებთ თუ ვაიმპორტებთ საიდანღაც სხვა ქვეყნიდან ვერ ვიყენებთ იმიტომ რომ მაგ საწარმომ შეწყვიტა ღვინის ბოთლების წარმოება არ იყო მომგებიანი თუმცა ძალიან ეხლა რო ვიხსენებ სასიამოვნო იყო მათთან ურთიერთობა იმიტომ რომ პირდაპირ მოქონდათ შენი სახლის კართან ეს ბოთლები და ეხლა რას ვაკეთებ? და პრემიუმ ბოთლისთვის და პრემიუმ ღვინოსთვის საიდან ვაიმპორტებ? ბოთლის წარმოებისთვის რა არის მნიშვნელოვანი, ხო? ბოთლის ქარხანა არის, რომ მორჩი მუშაობას და ჩავაქრე ყველაფერი, წავედი და მეორე დღეს ჩავრთე ისო ქარხანა. ეს ერთხელ რო ჩაირთვება, ამას სულ უნდა იმუშაოს, ანუ ეს არ არის, რომ რაღაც შაბათ-კვირას დავისვენ ეს არის უწყვეტი ციკლი არის, იმიტომ რომ იმის ჩართვა გათიშვა იმ ხელა ქარხნის დანადგარების, იმ ხელა თანხა გიჯდება, რომ უბრალოდ არარეალური არის ამის. შესაბამისად, ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ მათ კონდეთ იაფი ელექტროენერგია, იაფი გაზი მათ შორის, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მონაწილეობს ბოთლის შექმნაში, ხო? ჩვენ საიდან მოგვაქვს ეს ბოთლი? ბევრი ქვეყანა არის კიდევ, რუსეთი მაგალითად, სომხეთი მაგალითად. ესენი ცოტა ითვლება დაბალფასიანი ბოთლი, ანუ დაბალხარისხიანი. ჩვენ პრემიუმისთვის ალბათ არ. პრემიუმისთვის არა, პრემიუმისთვის მოგვაქვს საფრანგეთიდან. იტალიიდანაც შემოაქვს კი ბოთლები, მაგრამ ჩვენ მაგალითად ჩვენი კომპანია ფრანგული ბოთლში ასხამს, სადაც ერთი ცარიელი ბოთლის ფასი სადაც 1 ევროს უტოლდება. მაგრამ გიღირს ეს 1 ევრო გადაიხადა. კორკი ჩამოგვაქვს ალბათ პორტუგალიიდან. ეს რა ქართულად საცობი. საცობი ჩამოგვაქვს პორტუგალიიდან. და რა დაგვრჩა? ეტიკეტირება თუ ბოთლს მოყვება ეტიკეტირება თუ როგორ არის? კორპის ალტერნატივაც არსებობს ბევრნაირი, ანუ ხელოვნური კორპი, რომელიც არის პლასტიკისგან გაკეთებული, მაგალითად ვიძახი, ეს ფრანგულია, დიამი ქვია და ამარობ ძალიან დიდი კონკურენცია გაუწია ჩორებრივ კორპს, მე პორტუგალიელებმაც დაიწყეს ამის კეთება, რომ ეს ბაზარ ნიშარდა ეკარგათ და ასე შემდეგ. ანუ არ არის აუცილებელი ნატურალური იყოს კორპი. ეს უკვე დამოკიდებულია სატყიდი ამ შენ ღვინოს, იმიტომ რომ გერმანიაში ამ შენ დიამის კომპანიას არ აქვს მნიშვნელობა, ესეთი არ ნატურალური კორპი, რომელიც იმდენივე ხანი ძლებს და იმაზე უკეთესად ვიდრე ნატურალური კორპი, სიტყვაზე ვიძახი და აი რაც ეხა მაშ ბოთში ჩააგდა, ეგ არ არის ნატურალური კორპი, ხო? ის ბაზარი არ იღებს, ანუ გერმანიის ბაზარი, მაგალითად, მასეთ საცობიან ღვინოს არ არის იქ, მოკლედ, რომ გაყიდო გაგეჭირდება. სამაგიეროდ საფრანგეთში გაყიდი მასეთ ღვინოს. ამიტომ მნიშვნელობა აქვს, რომ რა კორპს აფარებ
სატყიდი. ასეთი რაღაც მაინტერესებს, ჩვენ ლაპარაკობთ პრემიუმ ბოთლის, პრემიუმ ღვინის გაკეთებაზე, ხო? ესე იგი, ქართული მიწა გვაქვს. ქართულ მიწაზე რაღაც კონკრეტულ მიკროკლიმატში ჩამოგვაქვს საძირე იტალიიდან, ხო? დიდი ალბათობით. ხო, თუმცა აი ჩემმა პარტნიორმა მაგალითად როცა ადრე შენიცი რომ პატარა მარანი ქონდა ეს საძირეები ჩამოიტანა იმით რა ქვია საძირე როგორ ჩდება საერთოდ ხო რომ გასხლავ ვენახს ანუ ვას რო გასხლავ ის ნასხლავი არის მომავალი უკვე ის არის ის ვაზი შენ ის შე რომ დარგო აი ტოტიო დარგო იქიდან გაიზრდება ვაზი მაგრამ ამას როგორც თქვით ჭირდება საძირე და საძირეზე დამყნობა ხო საძირეზე ვაუთ ესე იგი მაგრამ საძირე იტალიიდან ხო შემოგავს ხო თქვით ხო და ჩემმა მეგობარმა იმით ეს ჩამოიტანა საფრანგეთიდან ჩამოიტანა თვითფრინავით იმაში ჩადო რა ქვია ბარგი რაც ქონდა იყო საძირეები მაგრამ უბრალოდ რის თქვა მინდა რა პრემიუმ ღვინის საწარმოებლად კი გვაქვს ქართული მიწა მაგრამ საძირე გვაქვს იტალიური ან ფრანგული ნუ ან კიდე რაღაცა იქნება ვარიანტი მაგრამ საქართველოში ჩვენ თითქმის ეს არ აქვს როგორც გავიგე ხო საძირეს აქ არ ვაწარმოებს საერთოდ არ ვაწარმოებს საძირეს საძირე არის მუდმივად ჩამოტანილი მერე ბოთლი გვაქვს ჩამოტანილი საფრანგეთიდან ან ნუ კიდე სხვა ვარიანტებსაც განვიხილოთ მაგრამ აი როგორც ახლა ჩვენ რო თამაშობთ ახლა ხო ამბობთ ბოთლი საფრანგეთიდან ხუფი პორტუგალიიდან ხუფი კი არა ეს კორპი ხო და ესე იგი რა დაგვჭირდა ეტიკეტირება თურქეთში ალბათ ნორმალური ეტიკეტირება ხო საქართველოშიც არის ეტიკეტირების კომპანიები და კარგ ეტიკეტსაც ალბათ გააკეთებენ უბრალოდ ხო რა ჩემი აზრი არის რომ თუ გინდა რომ ხარისხიანი გამოგივიდეს მაინც საზღვარგარეთ უნდა გააკეთოს ეტიკეტირება რა იმიტომ რომ პრობლემა არის. საერთოდ ეტიკეტირება არის ისეთი სფერო, რომელსაც მომხმარებელი, აი მაგალითად უკვე ვაწარმოეთ ეს ყველაფერი, გამზადებული გვაქვს აქ საქართველოში საექსპორტოდ, მაგრამ სხვა შორის ის მაინტერესებს ქართული ბაზარი რამდენად არის საერთოდ საინტერესოა მეღვინეობისთვის. საშინელება ქართული ბაზარი პირდაპირ ვთქვათ. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მარტივ რაღაცა ეჯახებინ ძალიან მარტივ მავნებლობებს რაც გაფიქრებინებს იმას რომ განვითარების საშუალებას არ გაძლევს გისპობს რა მავნებლობებია ეს რომ შედიხარ რესტორანში შეგაქეს შენი ღვინო იყიდება კარგად ეს რესტორანი ფულს არ გიხდის ძალიან ჩვეულებრივად და ჩვენ საქართველოში გვაქვს დიდი ხრელები კანონმდებლობაში ძალიან და შენ მაშინ მაგას უნდა უჩივლო შემდეგ ეს სასამართლოში იყიდება 3 წელი და მე სამსახურში ახალ შეფასებას აარსებს ერთი სახალისო ფაქტია მაგას დაკავშირებით ბევრი არაფერი რაღაცა სულ 240 ლარი თუ რაღაც ქონდა ჩასარეცხი ერთ მაღაზიას და ეს წავიდა გავიდა 1 თვე 2 თვე 3 თვე 4 თვე არ ჩანს ეს ადამიანი და ხა რატო ხა ესე ხომ არ ჩუქნი ხალხს ის მე იქ იმდენი ვიწვალე ვიშრომე რომ ეს 240 ლარის ღვინო გამეკეთებინა და ხო და მე ურეკა უკვე ერთი აგვისტოს პერიოდია და ეხაო თან ესე გელაპარაკებიან რა ძმა ესე გელაპარაკებიან ეხა ძმა ზღვაზე ვარო ოჯახთან ერთადო და აი ჩამოვალ და მეთქი მე არ მინდა და ზღვას დასვენება თუ რა არის ამ ჩემი ფულით რო ისვენებ იმდენსაც ვერ ხვდება იმდენსაც ვერ მიხვდა იმდენსაც ვერ ხვდება ადამიანი რომ ესეთი რაღაც არ უნდა უთხრა ანუ წარმოიდგინე რა ანუ მაინც ეს არის ორიენტირებული ექსპორტზე რა იმიტომ რომ ადგილობრივად იმდენად მაღალი კონკურენციაც არის ალბათ კონკურენცია ნაკლებად ნუ მსხვილი მწარმოებლები ხო ყავს რომელიც ძალიან იაფად მიაწვდის ამ კი მაგრამ ხარისხს მაგრამ ხომ არის ესეთი რა ქვია მაგას კრაფტ ხო და აი მაგას ხი ეს კრაფტ საწარმოებს რასაც საოჯახო მარნებს რო ეძახიან რაც არის მცირე მარნები და საშუალო მარნები რაც არის ანუ სხვათა შორის ახლა შეცვალეს კანონმდებლობა და მცირე მარანი საოჯახო მარანი არის 25000 ლიტრამდე როცა აკეთებ ადრე იყო 40000 ლიტრი საიდან მოდის ეს ციფრები მე არ ვიცი საერთოდ ვერ ხვდები მაგრამ ნუ დააკლეს ახლა და 30000 ლიტრს რო აკეთებ უკვე აღარ ხარ მცირე მარანი და იქ სხვანაირი გადასახადები და შემდეგ შემოდის ხო ნუ გაგირთულეს ცხოვრება მაგრამ მაღაზია არ არის ახლა თავარი ფაქტორი და თავარი რაც უნდა ვაპროტესტოთ ანუ თავარი არის ის რომ საქართველოში შენი უფლებები წარმოებლის როგორც ასეთი არ არის დაცული ანუ
იქიდან გამომდინარე, რომ შედიხარ რესტორნებში, შედიხარ მაღაზიებში, ესენი იღებენ ამ შენ პროდუქციას და ფულს არ გიხდიან. ანუ და როგორ საიდან უნდა მოიტანო, ხო? მე მიდიხარ ბანკთან, მაშინ რომ მას ესხე ფული. და არა და გასაღების ბაზარი თუ არ გიხდის ფულს, მაშინ რაღა გასაღება და რაღაცა ბიზნესი არის საუბარი საერთოდ. თან ყიდის იმღვინოს და თან ფულს არ გიხდის. თან ყიდის, თან მოწონს. თან მოწონს. აბა ისე ვინ შეგატანინებს. თან ყიდე მე ვეუნები რომ ვერ გავიგებ შენთან რომ მოვდივარ და საჭმელს ჭამ მე ესე 4 თვის მერე ხო არ გიხდი ამის ფულს ანუ ესე რომ ყველა ესე მოვიდეს. ეს სხვა ბიზნესებშიც ასეთი პრობლემა არის ზოგადად საქართველოს ემართებაში. განსაკუთრებით დგას ეს პრობლემა ღვინოში. იქ კიდევ რაღაცა 30 დღეში გიხდიან ფულს და 45 დღეში და აქ არის რომ მუდმივი ანუ დაკარგულია ეს ფული. ესე იგი გასაღების ბაზარი მაინც ორიენტირებული ვართ ექსპორტზე და ეს ექსპორტი ესე იგი რაზე ვკაიფობ იცი რას ამბობდი რომ ესე იგი შემოგვაქვს საძირე მაგალითად იტალიიდან ბოთლი შემოგვაქვს საფრანგეთიდან ეტიკეტირება პირობითად კეთდება თურქეთში საქართველოში ჩვენ გვაქვს მიწა და უნიკალური მიკროკლიმატი რა თქმა უნდა ესეთი საინტერესო იქ მუშახელი ალბათ ქართველი არის ზოგჯერ არ არის ქართველი მუშახელი და ესე იგი და მომხმარებელიც ყავს უცხოელი ისევ რა ეს თვითონ ქართველი მაგრამ ეხლა რა დაგვჭა ჩვენ ფასის განსაზღვრა რა იქნება ასეთი პრემიუმ ღვინის ფასი? საქართველოში ფასი ღვინის არის ძალიან გაბერილი. იმიტომ არა რომ ყველაფერზე იმპორტზე ხარ და ეხლა რომ ამბობთ $2-3-აო ექსპორტზე როგორ აი ექსპორტის ფასი ხო საქართველოში ვიძახი. აი შეხვალ მაღაზიაში საფერავს ნახავ 70 ლარად, რომელიც არის 2025 წლის. ანუ 1 წლის საფერავი არ უნდა ღირდეს 70 ლარი არის 20 ევროზე მეტი, 20 euро არ უნდა ღირდეს. ანუ 1 წლის საფერავი, რომელიც არაფერი განსაკუთრებული არც კასრია, არც ის არის, ანუ და რომც იყოს. მოდი ჯერ ვთქვათ, რა უნდა ღირდეს ის ჩემი პრემიუმ ღვინო, რაც ვაწარმოეთ საფერავი საექსპორტოდ, რამდენად შეიძლება რომ გავყიდო? ხო, ამას შენ ხომ ითვლი ამ ხარჯს, ხო? ჩვეულებრივად რა დაგიჟდა საფერავის ხარჯიდან გამომდინარე ითვლი? მე მაგალითად ყოველთვის საბაზრო ფასი რა იქნება ამისი? აი მაგალითად წყალი შეიძლება ძალიან იაფე პროდუქტი იყოს, ხო, მაგრამ სახარაში როცა ყიდი, აქვს სახარას უდაბნოში ძალიან დიდი ფასია, ხო? ანუ ესე ქართულ პრემიუმ ღვინოს, რომელიც შენ აწარმოებ, გაქვს ფრანგული ბოთლირება, ესე იგი იტალიური საძირე. დუბაიში უფრო იაფია წყალი, მე რაც ვნახე. ხო, იმიტომ რომ აწარმოებენ, ხო, ანუ უფრო მაგრამ აწარმოებენ რა დუბაიში რა აწარმოებენ. წყალს ისინი იმაშებიან, ზღვის წყალს ხო, მაგრამ ხო ხედავ. ხო, ნუ მომენტებში კი უფრო იაფიც იქნება. მომენტებში წავისვისდებთ. ხო და აი რა ფასი ექნება აი ამ ჩვენ პრემიუმ აი საბაზრო ფასი რა იქნება? $2-3 ხო არ გაყიდი ასეთ. არა, მე ჩვენ რასაც ვყიდით ახლა აი ამ კომპანიაში სადაც ვარ, მახსენე სახელი ცლომის კარელი, სადაც ვარ ჩვენ მინიმუმ 3 წელი ვაძველებთ ამ ღვინოს მუხის კასრში, ნუ 2-დან 3 წლამდე და შეიძლება მეტი ხანიც, ეხლა ლაპარაკობთ რომ შეიძლება 10 წელიც დავაძველოთ ეს ღვინო პლუს მინუს. გამომდინარე, მე ეს შენ ხო ესე არ აძველებ ამ ღვინოს, რომ აი 10 წელი და რაც არ უნდა მოხდეს, შენ ხომ სინჯავს მუდმივად და აგემოვნებ და უყურებ ტენდენციებს და იმის მიხედვით იღებ გაწყვეტილებას, ხო? ხო და ეს რაც უფრო დავარგებულია ღვინო, ეს განაპირობებს ფასს, რა ქვია, ღვინის თავისთავად. და ჩვენი ღვინოს ფასი გვაქვს წითელი ღვინოები, მშრალი, ადგილწარმოშობების, ანუ აი ახლა დაახლოებით ჩვენაც 250 ლარია ბოთლის ფასი მაგალითად. 250 ხო, არის რომ 300 ლარად ვწყიდით, იმიტომ რომ ის არის 5-6 წლის დაძველებული ღვინოები. დაძველებული ღვინოები. ხო და იმას თავისი სპეციფიური მომხმარებელი ყავს, ანუ მასე არ არის რომ იმას დეკანტერი ჭირდება, იმას კარგი ფუჟერი ჭირდება, კარგი ჭიქა. საქართველოს იყიდება ეს ღვინო. საქართველოს იყიდება მარტო. ძირითადად. მაგრამ და საექსპორტოდ რომ გამაქვს რა ფასი დავადოთ? ხო, საინტერესო ამბავი არის, მაგას გეტყვი ხა. საქართველოში მე მინახავს კომპანიები, რომ აგიღებს 400 ლარი ღირდა, აღარ დავასახელებ კომპანიას, ცნობილი დიდი კომპანია.
სავაჭრო ცენტრში 400 ლარი ღირდა საფერავი და გამოფენაზე სადაც ჩემს გვერდსაც ვიყავი 8 ევროდ გაყიდეს იგივე ღვინო ანუ იმიტომ რომ იმას უღირს რომ იმან წაიღოს ერთი ვაგონი ეს 400 ლარიანი ღვინო 8 ევროდ ვიდრე აქ საქართველოში ყიდოს 12 ბოთლი თვეში და 400 ლარი იღოს ანუ შესაბამისად მაგას ვიძახი რომ საქართველოსდან შენ ესეთ დავარგებად მაღალფასიან ღვინოს 400 ლარი რო აგღირს და იქ შენ ყიდო 150 ევროთ არ გამოგივა ეგ ამბავი. ანუ მაშინ გამოდის რომ პრემიუმ ღვინო საქართველოს მირჩევნია გავყიდო? იდეაში არა. უბრალოდ არარეალურ ფასადებენ ამას. კარგი, მაშინ ესე იგი 8 ევროდ შეიძლება გავყიდო მე ხა ეს მენანება ხა ასეთი ამდენი ვიშრომეთ 5 წლის ღვინო არის, საფერავი არის, მიკროკლიმატი არის, კონკრეტული რაღაცა საოცარი, იქ ბოთლი არის საფრანგეთიდან, იქ საძირე იტალიიდან, იქ რაღაცა და 8 ევროდ გავყიდო? ქართული ესე მცირე მარნების 10 ევროდ მაინც არ გაიყიდება? არ ვიცი, არ ამგონია მე მაგალითად აი ჩემს ღვინოებს რაც არის აი ამერიკაშიც რო გავყიდე, იქაც $8 არა ბოდიში $9 ფარგლებში იყო ფასი და მე მაგას ხო ტრანსპორტირებაც ემატება, ტრანსპორტირება კიდევ $1-ია ერთ ბოთლზე დაახლოებით თუ შენ ცოტა გაქვს. შენ ხო თუ ახლა გაავსეთელი მანქანა შეიძლება გამოგიდეს 30 ცენტი, მაგრამ ერთი პალეტი თუ მიგაქვს მარტო ეს ღვინო შესაბამისად რა და ეგ არის მთავარი რომ ღირს ეს ყველაფერი ამად მითხარი ახლა გულწრფელად. გააჩნია როგორ შეხედავ რა, ვიცი რა იმედი ბოლოს კვდება და არა, მოდი შევხედოთ როგორც ბიზნეს, ისე შევხედოთ. ღირს ამ პრემიუმ ღვინის წარმოება საქართველოში? ჩემი აზრით ღირს პრემიუმ ღვინის წარმოება, მაგრამ არ ღირს ამ იაფიანი ღვინოების წარმოება. იმიტომ რომ ეს პირველ რიგში ქვეყნის იმიჯზე ახდენს ზეგავლენას. საქართველოს თუ ვინმე მიცის, რომ საქართველოს და უკვე ბევრმა იცის იმის მერე რომ თქვი რომ გერმანიაში მეკითხებოდნენ თქო რომ საქართველოს იმის მერე ძალიან დიდ რო გავიდა და საქართველოს დაიმკვიდრა ბაზარზე თავი როგორც რაღაცა ქვევრის ღვინო და რაღაც ნატურალური ღვინო და რაღაცა მსგავსი რა. თლად ბოლომდეც ეგეც ვერ დაიმკვიდრა და რაღაცა ესე აი რაღაცნაირი უცნაური ის გვაქვს რა ქვია და სტატუსი ცოტა გაურკვეველი და სტატუს quo გასაგებია და ეგენი ყიდიან 8 ევროთ რა დაახლოებით ხოს. ანუ და საერთოდ არ შეიძლება აი 50 ევროთ შეიძლება გაყიდო? აი რატო შეიძლება რომ იყიდოს? ესეთი ქვეყანიდან ანუ როგორც საქართველოა ხო? ეგ სწორი იყო ეს ჩემი მეგობარი რომ ამბობდა პრემიუმ ღვინოს ვერ აწარმოებს საქართველოსიო. ესენი ვერ აწარმოებენ, იმიტომ რომ არიციან როგორ უნდა აწარმოო და ეს ერთი ის არის ახლა როგორც შენ ახლა ჩამოხვიდე და მოინდომო აქ BMW-ს წარმოება, ხო? ანუ ინჟინერიას იქ სად მიუნხენერი ინჟინერები და სად ის რა ქვია, სად აქ ქუთაისში აწყობილი მანქანა კი არ ვაკნინებ, მაგრამ იცი რა არის ახლა თავიდან რო გააკეთო ალბათ ეს ყველაფერი, ძალიან დიდი ინვესტიცია იქნება, საჭირო მართლა მას რო გაკეთდეს რა, როგორც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, იქ როგორც კეთდება, ისინი რო ყიდიან ძვირ ღვინოს, ხო, მაგალითად. და ამავდროულად რამდენად ხელშემწყობი ფაქტორები იქნება. ძალიან დიდი კონკურენცია უშლის კიდე ხელს რა, ევროპაშია ძალიან როგორც ვთქვით, ჭარბი წარმოება ღვინის. პრემიუმიც იქნება მან ჭარბად. პრემიუმია, რა, ეს შატოები რაც არის ყველა დაძველი, თითქმის ყველა დაძველებული ღვინოა 2-3 წელი მაინც და 4 ევროთ, 5 ევროთ დალევ ისეთ კაი ღვინოს, აქ შენ ვერ დალევ ეგეთ ღვინოს. ეხლა ბოლო კითხვა, ესე იგი, ეს ჩვენ რო ვთქვით, რომ რატომღაც საქართველოში გაბერილი არის ღვინის ფასები საქართველოში და მოხმარებისთვის, რატომ არის ეს ასე შენ წაღან ახსენე? მარტივია ძალიან ამაზე პასუხი და სხვათა შორის მნიშვნელოვანი ასპექტია კიდე ერთი, მაგას ვახსენებ. რა არის ხაკ მარტივი შენ ამ ყველაფერს აწარმოებ თქვით რომ ერთი ბოთლის წარმოება რაღაცა 12 ლარი გიждდა, მაგრამ შემდეგი წლისთვისაც ხო გინდა მე ეს 12 ლარი წელს ხო დაგიждდა, მაგრამ შემდეგ წელსაც ხომ შენ იგივე უნდა გააკეთო, ანუ რაღაცა 25 ლარი, ანუ 30 ლარი და 35 ლარამდე უნდა გაყიდო შენ ერთი ბოთლი ღვინო, ხო? ამ 30 ლარს ემატება გააჩნია რა ღვინო გაქვს კიდე, ხო? ამ 30 ლარს ემატება ამ მაღაზიის საკომისიო კი არა და ფასნამატი, იმიტომ რომ იმ მაღაზიაში შედიხარ იმასაც ხომ დარჩეს მოგება 40-დან რამდენ 40-დან 60%-მდე არის, ანუ მაგ 30 ლარს ემატება კიდევ თქვა 15 ლარი, იქ DGG ასე შემდეგ, 45-50 ლარის ფარგლებში გამოდის ღვინის ფასი, ხო? მაგრამ ახლა ნახე თელი არსი მანდრაში არის რა. ეს მაღაზია
ჩემთან რომ მოვიდეს და მე მითხრას რომ მე შენ გამყიდულობ ამ ღვინოს. გაიგე და მარტო ჩემთან გაიყიდება ეს 500 ბოთლი ღვინო ან 600 ბოთლი ღვინო, 200 ბოთლი ღვინო სიტყვაზე ვიძახი, ხო? და მე მინდა რომ ეს ღვინო გავყიდო იმ ფასად, რა ფასად შენ მარანში ყიდი, ანუ მაქსიმალურად მიუახლოვ, ხო? მე 30 ლარად კი აღარ მივცემ ამ ღვინოს. მე მივცემ გაცილებით იაფად. იმიტომ რომ მე მიიღირს ის ფული დღეს ავიღო, დღეს დავიჭირო, ვიდრე რეალიზაციიდან დავიჭირო. და აქ ვინ იჩაგრება? ანუ იჩაგრება მწარმოებელი, იმიტომ რომ ელოდება ის, როდის გაყიდის, როდის ჩაგირიცხავს, თუ ჩაგირიცხა ის ფული და ამიტომ ძვირად ყიდის იმაზე. ამიტომ ძვირად ყიდის, რომ რისკები დააწყვეტ. შენ რაც თქვი, რომ ესე იგი პრობლემა არის ის, რომ შენ არ გიხდიან შენი მყიდველები თანხას, გვიან გიხდიან, ან საერთოდ არ გიხდიან, შენ ეს გიქმნის სტიმულს, რომ უფრო ძვირად მიაწოდო მათ, იმიტომ რომ შენ გაქვს რისკი დაკავშირებული. ახლა გუშინ მქონდა მაგაზე კიდევ ლაპარაკი, რომ ხომ დავრეკე და თანხას როდის, ანუ ძალიან თან ცოტა მერიდება ამ ესე ფული ლაპარაკი, ხო? ის ხო არ ვარ რაღაც ამომღების სამსახური ხო არ ვარ და მე მეორეჯერ დავრეკე და კიდე რომ მითხეს ან ბუღალტრებს ხო ლაპარაკები, კიდე რომ ის რომ თქვენო მეილი უნდა გამოგეგზავნოთ, რომ არ გსურთო ფულის დაგროვებაო ჩვენთანო. და გინდა თუ მე ვთხარ დაგროვება რომ მინდოს ფულის ბანკი არსებობს შენ რატომ უნდა დამიგრო რატომ უნდა მინდოდეს ან მე თვითონ შევინახო შენ რატო წყვეტ რომ მე მჭირდება ფულის დაგროვება მაგისი ანუ რაღაცა კანონებში აუცილებლად იქნება სადღაცა ნახსენები რომ მაგის უფლება არა აქვს რომ ესე რაღაცა უაზრო მიზეზებით რა მე მიფრთხილდება თუ რა შეება ვერ გამიდი ანუ წავალ და იმას ვიზამ ანაბარს გავხსნი რაც მინდა ხო მაგის დაგროვებული ის რა ქვია თანხა და აი ეს არის რა და არის თუ არა ღვინის ბიზნესში დღეს საქართველოში ფული თუ ეს ღვინის ბიზნესი მიბმულია რაღაცაზე მაშინ კი რაზე შეიძლება მაგრამ ძალიან სენსიტივი მაგალითად სტუმარ მასპინძლობაზე მე განვიხილავ ხო რომ რაღაცა ჩემი მარანი გავხსნა სიტყვაზე ვიძახი მაგრამ ცალკე მარანი მე არაფერს არ მომცემს, აღარ მომცემს უკვე თუ იქ მე სტუმარი ვერ მივიღე. ანუ სტუმრის მიღებაში არ გულისხმობ რომ ვიღაც მოვიდეს და იქ ფეხს დავაყენე, ხო? ანუ დამატებით ღირებულებას უნდა ქმნიდეს, ესე იგი მარტო ღვინო არა, ეს უნდა იყოს რაღაც კომბინაცია. ან იყოს ძალიან დიდი წარმოება. ან ძალიან დიდი წარმოება. და იმაზე და იმ დიდი წარმოებას უნდა უამრავი და რა თანხით არის მინიმალური სტარტი საჭირო იმისათვის რომ დაიწყო ღვინის ბიზნესი საქართველოში? ეხლა ძალიან ცუდი დრო ღვინის ბიზნესის დასაწყებად, იმიტომ რომ ახალგაზრდა თაობა რაც არის ისინი ალკოჰოლს ძალიან ნაკლებად სვამენ, სოფლიოშია შემცირებული ღვინის გაყიდვა საერთოდ და საქართველოს ბაზარზე კი ვილაპარაკეთ უკვე რა ბაზარიც არის და შესაბამისად ეხლა რომ და საფრანგეთში ცნობილი ბევრი შატო და ჩაიაროს უიყიდება იმიტომ რომ ვერ ყიდის იმიტომ რომ მომხმარებელი არ ყავს იმ დღეს მანახეს ბოთლი იმის რა ქვია პაულანერმა დაიწყო კოკაკოლას გამოშვება იმიტომ რომ ვეღარ ყიდის იმდენი იმას კოკაკოლას გამოშვება რა პაულანერ კოლას გამოშვება ესე ვთქვათ რა იმიტომ რომ ვეღარ ყიდის შენ თუ შეგხვედრი არ თუ დაკვირვები ხარ სუპერმარკეტებში ქსელები რაც არის დევს ის რა ქვია კრომბახერის ლიმონათი დევს მაგალითად ვიძე იმიტომ რომ დივერსიფიცირება უწევთ რა ვეღარ ყიდიან ამ ლუდს ადაპტაცია არის საჭირო ნებისმიერ შემთხვევაში და აი საინტერესოა რაზე შეიძლება ადაპტირდეს ღვინის საწარმო ან ღვინის წარმოება უალკოჰოლო ღვინოზე ალბათ უალკოჰოლო ღვინო საერთოდ რეალურია არსებობს მე არ მინახავს არა აცლიან ამ ალკოჰოლს აპარატით ანუ დანამდეგარით რა რომელიც ძალიან წვრილ იმაში გადის და ალკოჰოლი იმაშება რა იფილტრება ესე ვთქვა 0 ხდება თუ 0.5-დან 0-მდე რა ანუ 0.5 აფერი არ არის და მარტო სარგებლო თვისებები შევა მართლა იმ ღვინოს რა და შენ შეგიძლია აი დივერსიფიცირება ღვინის არის უალკოჰოლო ღვინო იგივე დიაბეტური და საქართველოში რო გაკეთდეს ეგეთი წარმოება სხვა შეს მაინტერესებს მაგალითად მე შეიძლება რომ მე არ მქონდეს ჩემი ვენახი მე ვყიდულობდე სხვისგან ყურძენს ნარჩევ ყურძენს მე ვაწარმოო ბოთლირება ვაწარმოო და ვყიდო უალკოჰოლო ღვინო კი
და არის მაგის ბაზარი უალკოჰოლო ღვინის როგორ არა საოცრება. არა, ძალიან საინტერესოა უეჭველი იქნება, მაგრამ საქართველოში მე არც შემოხვედრია და არც ვიცი რომ შეიძლება მართლა იყოს ეს. აი ეს მუსლიმი მომხმარებელი ღვინისაც არის იმისთვის მისწრება, ხო? ხო, ნუ აი ჩვენს სამეზობლოთ მაგალითად. აი შენ ხო იყავი აზერბაიჯანში ძალიან მომეწონა სხვათა შორის ეს სიუჟეტი რო უყურე. ისინი აწარმოებენ ქაწითელისგან მაგალითად უალკოჰოლო ღვინოს. ჩვენ არ ვაწარმოებთ, მე არ მინახავს ვიღაცა შეიძლება ექსპერიმენტულად 10 ბოთლი აწარმოო, მაგრამ საფერი არის, ხო? მე მგონი მაგის უკან არის მომავალი. კი რა, ყოველ შემთხვევაში აი ადაპტაცია რაც თქვი, ეს ადაპტაციის ნაწილი არის ესეც რა და იმის მოლოდინში რომ ეს ხალხი ადრე თუ გვიან დაიწყებს ღვინის მასის. ისევ, იმიტომ რომ ნუ ეს რაღაცა უფრო ალბათ თან ტრენდულიც არის რომ ძალიან შემოვიდე ეს რაღაცა ჯანსაღი ცხოვრება, ის წესი და ცილების თვლა და ცუდი კი არ არის, ცუდი კუთხე კი არ ვიძახი უბრალოდ. საერთოდ ჩვენ მოუწოდებთ ყველას ისედაც რომ მიირთვან ძალიან შეზღუდულად და ისე რომ ჯანმრთელად იყავით რა ხალხო ყველა. ძალიან დიდი მადლობა ბერა რომ იყავით ჩემთან სტუმრად. იმედია რომ რაღაც საინტერესო ინსაიტები გაუზიარეთ ჩვენს მაყურებელს და გაგიმარჯოთ ხალხო, გაგვიმარჯოს წარმატებები, კარგი ამბები გამეგოს და დიდი მადლობა მოწვევით. ალკოჰოლიანიც შეზღუდულად და უალკოჰოლო ღვინოებიც. ყველას ბედნიერი დღე და საღამო და სადაც ხართ იქ რა დროც არის. მადლობა ბერა. მადლობა დიდი.